მშვიდობისა საქმიანი დილას ვიწყებთ პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად 24 სექტემბრის დილას რა თქმა უნდა საინტერესო სტუმრებით და თემებით გთავაზობთ. სემეკის ახალი ხელმძღვანელი დავით ნარმანია იქნება პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა მის კანდიდატურას მხარდაჭერა პარლამენტში უკვე გამოუცხადა გუშინ სემეკის თავმჯდომარეობის კანდიდატმა პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე მოხსენებით გამოსვლისას 7 პუნქტიანი გეგმა იმ სექტორების განვითარებასთან დაკავშირებით წარადგინა, რომელსაც მარეგულირებელი კომისია არეგულირებს. შრომის კოდექსში ცვლილებების პროექტთან დაკავშირებით დაწყებულ განხილვებს ეკონომიკის სამინისტროში კიდევ ერთხელ გამოეხმაურნენ. მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძე მიიჩნევს, რომ მნიშვნელოვანია ბიზნესისა და დასაქმებულთა უფლებებს შორის ბალანსი დაცული იყოს. სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების 8 თვის მონაცემებით წლიური გეგმის 66% შეადგინა, რაც 6 მილიარდ 943 მილიონი ლარია და ეს არის 2%-ით მეტი, ვიდრე გასული წლის ანალოგიური მაჩვენებელი. იანვარ-აგვისტოში სახელმწიფო ბიუჯეტში სანქციების მუხლით შესული თანხა კი 32 მილიონ 100.000 ლარით გაიზარდა და ჯამში 131 მილიონ 102.000 ლარი შეადგინა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება 554 მილიონი ლარია, რაც 2018 წლის იანვარ-აგვისტოს მოგებაზე 8%-ით გაზრდილი მაჩვენებელი, ანუ 40 მილიონი ლარით მეტი. 23 სექტემბრის 10 საათის მონაცემებით კახეთის რეგიონში 123.000 ტონა ყურძენია გადამუშავებული, აქედან 80.000 ტონა რქაწითელია, 36.000 ტონა საფერავი, 3.000 ტონა კი კახური მწვანე. დანარჩენი სხვა ჯიშის ყურძენი გადამუშავდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს პრეზიდენტის სამუშაო ვიზიტი დაიწყო. ღმერთო გადაგვარჩინე. სალომე ზურაბიშვილი ნიუ-იორკში გაეროს გენერალური ასამბლეის 74 სესიაზე უნდა გამოვიდეს სიტყვით. ამასობაში კი ჯანდაცვის მინისტრის ვიზიტი გრძელდება შტატებში. ეკატერინე ტიკარაძემ ერთ-ერთ ბოლო შეხვედრაზე ნაციონალური ჯანდაცვის ინსტიტუტის ხელმძღვანელებთან გამართა საუბარი. იმედია, რომ დაბრუნდება სამშობლოში. ჩვენც ანუ საქართველოს მოქალაქეებსაც გვეტყვის, რას გეგმავს, რას აკეთებს და რას გულისხმობდა იმ გეგმაში საკანონმდებლო ორგანოში მთავრობის დამტკიცებამდე, რომ გააცნო დეპუტატებს. გუშინდელი თამაშის შედეგით კმაყოფილები შეიძლება არ დავრჩით, მაგრამ გასაკვირი არ უნდა ყოფილიყო ნომერ პირველ ნაკრებთან მოგება მარტივი საქმე რომ არ იქნებოდა. უკეთეს შედეგებსაც ვნახავთ და გულშემატკივრობას არც ერთ შერკინებაზე შევწყვეტთ იმედია. ფაქტია, ქართველმა მორაგბეებმა ჩვენი ქვეყნის ელჩობა ღირსებით დაიწყეს და ამის დასტური მხოლოდ ეროვნული ჰიმნის კარაოკე ვერსიით შეთავაზება მსოფლიოსათვის ნამდვილად არ იყო. იაპონიაში ტოჩინოშინის წყალობით გაცნობილი საქართველოს შესახებ დანარჩენი მსოფლიოს რაგბის გულშემატკივრების წინაშე ნამდვილად ღირსეულად წარდგებით მომავალ თამაშებშიც. თამაშებითაც და თამაშებამდეც. სხვათა შორის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მასალა მთელი მსოფლიოსათვის BBC-ს ჟურნალისტმა მოამზადა გუშინდელ თამაშამდე საქართველოს ნაკრებზე, მათ სამშობლოზე და დედაქალაქზე მოკლე რეპორტაჟია მათი მხრიდან მომზადებული. Wales fan living here in Tbilisi, Georgia. As you can see, it's a really beautiful city. I've been living here for 3 years and I love it. Wales and Georgia have got quite a lot in common, actually. We've both got really beautiful green mountains and we both really love rugby. Some other things that Wales and Georgia have got in common. Georgia's got an amazing, unique language, an incredible history and really, really fantastic male voice choirs. Georgian food
food is fantastic as well. In fact, this here is the Georgian national dish. It's a mixture of cheese with bread. It's basically a Georgian rarebit. So we really do have a lot in common. Here's to a great game on Monday. If you want to say cheers in Georgian, you need to say Gadvima Jos. Everybody? Gadvima Jos. One of the really great things about living in Georgia is coming here to Dinamo Stadium to watch the Georgian rugby team play. You get 50,000 fans here, and they're just as passionate as in Cardiff, except the beer's a lot cheaper. It only costs £1 a pint. The Georgian word for try is lelo, which is what the commentators shout whenever Georgia score. So let's hope we don't hear that too often on Monday. Lelo! საქართველოს შესახებ დაწერა გარდიანმაც და სხვათაშორის ქართველი ავტორის წყალობით და ეს პირველ თამაშამდე მოხდა. ბევრჯერ ვიქნებით კიდევ მთავარ ობიექტად შერჩეული იმედია და თან გამარჯვებებზეც ბევრს დაწერენ. საქართველოს ნაკრების შემდეგი თამაში 29 სექტემბერს ურუგვაისთან უნდა გაიმართოს. წარმატებები უნდა უსურვოთ ქართულ ბორჯღალოსნებს 29-მდე კი ჩვენ საქმიან რეჟიმში ვინაცვლეთ და ამბები უხვად გვექნება იმ დრომდეც მოსაყოლი. მოდით დავიწყოთ. ეროვნული ბანკი ხვალ რიგარეშე მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომას გამართავს. ამ სხდომაზე კომიტეტი პოლიტიკის საპროცენტო განაკვეთის შესახებ იმსჯელებს და დიდი ალბათობით მას გაზრდის. არსებობს მოლოდინი, რომ ეს არ იქნება ამ წლის ბოლო ზრდისკენ გადადგმული ნაბიჯი და სავარაუდოდ ანალოგიური გადაწყვეტილება იქნება მიღებული 23 ოქტომბერსაც, როცა განრიგის მიხედვით შემდეგი სხდომა უნდა გაიმართოს. ოღონდ ეს უკვე რიგარეში არა. დაწერილი არის წინასწარ. არსებული მონაცემებით და 4 სექტემბრის გადაწყვეტილებით კი, როცა ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა გაზრდილი ინფლაციური მოლოდინების ფონზე 0.5% პუნქტით გაზარდა, განაკვეთი 7%-ზე განისაზღვრა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ განაკვეთზე მიბმული სესხების ყოველთვიური მომსახურების საფასური 0.5%-ით გაიზარდა სწორედ ამ გადაწყვეტილებით. სექტემბერში მიღებული გადაწყვეტილებისას ეროვნულ ბანკში განმარტეს, რომ ლარის გაუფასურება ქვეყანაში ინფლაციურ მოლოდინებს აძლიერებდა და გადაწყვეტილებაც ამ მიზეზებს ეფუძნებოდა. ცენტრალურ ბანკში მაშინვე გამოთქვეს მზადყოფნა, რომ ინფლაციაზე გაცვლითი კურსიდან გამომდინარე ზეწოლის შესუსტებამდე საპროცენტო განაკვეთის ზრდას გააგრძელებენ. ხვალ უკვე გვეცოდინება, რამდენი პროცენტული პუნქტით შეიძლება ეს ზრდა განისაზღვროს. სექტემბრის რელიზიდან ინფორმაციას რაც შეეხება, მაშინ მითითებული იყო, რომ აგვისტოში წლიურმა ინფლაციამ 4.9% შეადგინა. მიზნობრივზე მაღალ ინფლაციას კი რამდენიმე ფაქტორი განაპირობებდა. ერთჯერადი ფაქტორები იყო, მაგალითად სიგარეტზე აქციზის გადასახადის ზრდა და მისი წვლილი იყო 8.1%-ული პუნქტი და კვლავ დარჩა წლიური ინფლაციის მაღალი ნიშნული შენარჩუნების ერთ-ერთი მიზეზი, რომელიც სხვა დანარჩენებთან ერთად ჯამში იმ პროცენტულ პუნქტს გვაძლევდა, რაც იყო. ამავე დროს ბოლო პერიოდში გაიზარდა ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის გაუფასურების ინფლაციაზე გავლენა, აღნიშნავდა ეროვნული ბანკი და გადაწყვეტილებაც ამ არგუმენტებით გაამყარა. დღევანდელ კურსს რაც შეეხება, გუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად ლარი მცირედით გამყარდა და $1 ფასი 2 ლარი და 97 თეთრია. ევროც გაუფასურდა გუშინ დაახლოებით 2.5 თეთრით და 1 ევროს შესაძენად 3 ლარი და 26 თეთრი დაგჭირდებათ დღის განმავლობაში. ახლა ცოტა დროის ვრცელ მონაკვეთში შევხედოთ სავალუტო ცვლილებებს. წინა თვესთან შედარებით ლარის გაცვლითი კურსი დოლარის მიმართ არის 2%-ით, ხოლო ევროს მიმართ 1.1%-ით გაუფასურებული. ამავე პერიოდში გაუფასურდა ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსიც. რაც შეეხება შედარებას გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებით. აი 2019 წლის აგვისტოში ლარის გაცვლითი კურსი ამერიკული დოლარის მიმართ 13.4%-ით, ევროს მიმართ კი 10.2%-ით იყო გაუფასურებული. აგვისტოში რეგიონის ქვეყნები ვალუტების გაცვლითი კურსებით ამერიკულ დოლართან მიმართებით ასეთ სურათს გვაძლევს. აზერბაიჯანული მანათის გარდა გამყარების ტენდენციას ავლენდა თითქმის ყველა ვალუტა, თუმცა განსხვავებული იყო მათი მასშტაბები. მაგალითად, 2019 წლის აგვისტოში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ამერიკულ დოლართან მიმართებაში გამყარდა თურქული ლირა 3%-ით, სომხური დრამი 1.3%-ით და რუსული რუბლი 9%-ით. აზერბაიჯანული მანათის შემთხვევაში კურსი მცირედით გაუფასურდა, ეს დაახლოებით იყო 1%.
ამავე დროს პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის მონაცემებით აგვისტოში რეგიონის ქვეყნებში გარდა თურქეთისა სამომხმარებლო ფასების ინფლაცია მსგავსი დინამიკით ხასიათდებოდა. 2019 წლის აგვისტოში მაგალითად თურქეთში წლიური ინფლაცია იყო 15%. შედარებით დაბალი იყო ინფლაციის დონე რუსეთში 4.3% და სომხეთში 6%. რაც შეეხება აზერბაიჯანს, ივლისის მდგომარეობით სამომხმარებლო ფასება წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 3.7%-ით მოიმატა. სხვათა შორის რამდენიმე დღის წინ ეროვნულმა ბანკმა ფინანსური სტაბილურობის 2019 წლის ანგარიში დაასახელა ის მთავარი რისკები, რომლებიც ქვეყნის ფინანსურ სტაბილურობაზე ახდენს გავლენას. რეგიონში პოლიტიკური და ეკონომიკური დაძაბულობით გამოწვეული არასტაბილურობა და რუსეთთან გამწვავებული ურთიერთობები იყო ამ მიზეზებში ჩამოთვლილი. საქართველოს ეკონომიკის პერსპექტივები მჭიდროდ არის დაკავშირებული რეგიონის ქვეყნებში, განსაკუთრებით რუსეთსა და თურქეთში მიმდინარე მოვლენებთან აღნიშნული არის ამ ანგარიში და იქვე წაიგეთ რომ შინამეურნეობების მოწყვლადობა ეკონომიკური შოკების მიმართ ერთ-ერთი პუნქტია. ვინაიდან ვალის მქონე შინამეურნეობების დიდ ნაწილს სესხის მომსახურების მაღალი ტვირთის მქონე მსესხებლები წარმოადგენენ, მათი დანახარჯების მგრძნობიარობა მიმდინარე შემოსავლებისა და მომხმარებელთა განწყობის შოკების მიმართ მაღალია. გარდა ამისა, შინამეურნეობების ვალის მნიშვნელოვანი წილი უცხოურ ვალუტაში ჯერ ისევ ნარჩუნდება. კიდევ ერთი პუნქტი სავაჭრო დაძაბულობის ზრდით და პოლიტიკის გაურკვევლობით განპირობებული გლობალური ეკონომიკური ზრდის შენელება გახლავთ. ამას შესაძლოა გაზარდოს რისკების აღებისაგან თავშეკავება და შესაბამისად შეამციროს ქვეყნებს შორის საინიციატივო და სავაჭრო ნაკადები, აღნიშნავს ეროვნული ბანკი. მორიგ პუნქტად კი მიუთითებს ციკლურ დაღმავლობას უძრავი ქონების ბაზარზე. უძრავი ქონებისა და მშენებლობის სექტორში სამუშაო ძალის და ინვესტიციების ათვისება მაღალი ტემპით იზრდება. ის შერბილებული საპროცენტო პირობებით მზარდი ტურიზმითა და უძრავი ქონების ფასებზე ოპტიმისტური მოლოდინებით განპირობებული ძლიერი მოთხოვნით არის გამოწვეული. ვინაიდან ეს მოთხოვნა უმეტესად ციკლური ხასიათის არის, ეკონომიკური ვარდნის შემთხვევაში ამ სექტორებში სამუშაო ძალის და ინვესტიციების ჭარბმა კონცენტრაციამ შეიძლება უმუშევრობის მკვეთრი ზრდა და ვალის მომსახურების სირთულეები გამოიწვიოს, რასაც საზიანო შედეგი ექნება მთლიანად ეკონომიკისათვის, წერს ეროვნული ბანკი. ცენტრალური ბანკი აღნიშნავს იმასაც, რომ მიუხედავად მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის ბოლოდროინდელი შემცირებისა, იგი კვლავ მაღალია და ქვეყანას საგარეო წყაროებზე დამოკიდებული რჩება. შესაბამისად, მაღალია საქართველოს ეკონომიკის მგრძნობიარობა გლობალური და რეგიონალური ეკონომიკური ზრდის შოკების და გლობალური ფინანსური პირობების ცვლილების მიმართ. ამ ყველაფერს წაიკითხავთ, როგორც გითხარით, ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებულ ფინანსური სტაბილურობის 2019 წლის ანგარიში. 2019 წლის პირველ 8 თვეში ისევ ეროვნული ბანკის მონაცემებთან რომ დავრჩეთ, ქართული კომერციული ბანკების მოგებამ 543.500.000 ლარი შეადგინა და ეს 2018 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 8%-ით მეტია. ანუ 8% იყო მხოლოდ ზრდა, არ ჩათვალოთ რომ ეს ძალიან დიდი თანხაა. საქართველოს ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული კონსოლიდირებული ანგარიშის თანახმად კი 2019 წლის პირველ 8 თვეში ქართული ბანკების მთლიანი შემოსავლები გაიზარდა მხოლოდ 7.4%-ით და მან შეადგინა 2.499.487 ლარი. მათ შორის ზრდა იყო როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირების მიმართულებითაც. ფიზიკური პირების სესხებიდან ბანკებმა 1.291.465 ლარი საპროცენტო შემოსავალი მიიღეს და ეს არის არც კი 3%-მდე ზრდა 2018 წელს თუ შევადარებთ. ხოლო იურიდიული პირებისაგან მიღებულმა საპროცენტო შემოსავალმა კი 743 მილიონ ლარს გადააჭარბა მცირედით და წინა წელთან შედარებით აქ 17%-იანი ზრდა არის. ამასთანავე ზრდა ფიქსირდება ჯარიმების და საურავობის აკრებით მიღებული შემოსავლებიდან. სულ ბანკებმა 60.910.000 ლარის ჯარიმები აკრიფეს, ზრდა 12.4%-ია. ვალუტის კონვერტაციის ოპერაციებით კი ბანკებმა 253.9 მილიონ ლარამდე დააგენერირეს, რაც წინა წელთან შედარებით არის 87%-ით მეტი და ეს ადვილად ახსნადი არის იმ ფონზე, რაც ლარი დოლარის წყვილის, თქვათ, დინამიკას თუ შევხედავთ, ქონდა ბოლო თვეებში. რაც შეეხება ბანკების ხარჯებს, მთლიან ხარჯებში წამყვანი ადგილი მოქალაქეების და ბიზნესების მიერ ბანკებში განთავსებულ დეპოზიტებზე გაწეული საპროცენტო სარგებლის ხარჯია. მან 2019 წლის 8 თვეში ზრდა დაახლოებით 12.3% დააფიქსირა და 556 მილიონ ლარს აჭარბებდა.
ადმინისტრაციულ საოფისე და საექსპლუატაციო ასევე სხვა სახის არასაოპერაციო ხარჯებისათვის კი ბანკებმა 447 მილიონი ლარი გაიღეს, რაც არის 11%-ით მეტი ვიდრე გასული წლის ამავე პერიოდში. აქტივების დანაკარგად გამოწვეული შესაძლო ზარალის სახით ქართულმა ბანკებმა აღრიცხეს 309 მილიონ 667,000 ლარი და ეს 3%-ით ნაკლებია ვიდრე გასული წლის იმავე პერიოდში. მთლიანობაში მოგება დაბეგვრამდე 619 მილიონ 342,000 ლარი შეადგინა, ხოლო წმინდა მოგება, როგორც გითხარით, 553 მილიონ 552,000 ლარი იყო. მოგების გადასახადის სახით კი ბანკებმა გადახდილი თანხიდან სულ დახარჯეს 55 მილიონ 901,000, გაუთვალისწინებელი ხარჯი კი შეადგენდა თითქმის 10 მილიონ 9 მილიონ 899,000. ჩვენი მაყურებლების ნაწილი ახლა სავარაუდოდ დღის საქმიანი დასაწყისის smartphone-ებ მომარჯვებული იწყებს და მობილურ მოწყობილობაში უსმენს ან უყურებს საქმიანი დილის ეთერს. ჩვენი არი ამბავია, სადაც გეკომფორტებულად იქ შეგიძლიათ გვადევნოთ თვალი და ფაქტია, რომ smartphone-ით ინტერნეტის მომხმარება სულ უფრო მიმზიდველი ხდება, თან არამხოლოდ საქართველოში და როგორც ჩანს, არამხოლოდ საქმიანი დილის გამო. კომუნიკაციების კომისიის ინფორმაციით მობილური ინტერნეტ ტრაფიკი გაზრდილი არის და ეს ზრდა იყო 38% და 2019 წლის მეორე კვარტალის მონაცემებს თუ შევხედავთ, მაშინ გამოდის, რომ 18,500 ტერაბაიტი იყო ზრდის მაჩვენებელი. თითო აბონენტის მიერ მობილური ინტერნეტის საშუალო მოხმარება კი 2,5 გიგაბაიტს უტოლდებოდა. სხვათა შორის კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ შეჯამებული მონაცემები გამოქვეყნა კავშირგაბმულობის მიმართულებით რა ხდება ბაზარზე და როგორც აღმოჩნდა, მოქმედმა მობილურმა ოპერატორებმა წლის პირველ ნახევარში დაახლოებით 234 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღეს. აქ რა თქმა უნდა დამატებით ღირებულების გადასახადი და აქციზი არ არის ნაგულისხმები. აქედან კომპანიებზე ყველაზე მსხვილი შემოსავალი ივნისში აღირიცხება და 41 მილიონ ლარს აჭარბებს ეს შემოსავალი. თავად კომპანიების მიხედვით კი შემოსავლები შემდეგნაირად ნაწილდება. მაგთი 109,5 მილიონი ლარი, ვიონი საქართველოს იგივე ბილაინი 41 მილიონ 700,000 ლარი, სილქნეტი ან ჯეოსელის მომხმარებლებისგან მიღებული შემოსავალი იყო 84 მილიონ 700,000 ლარი და G-Mobile-ის შემთხვევაში 107,963 ლარი. წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, მობილური ოპერაციების საცალო შემოსავლები 4 მილიონ 900,000 ლარით არის გაზრდილი. აქედან 1,900,000 ლარით გაიზარდა მაგთის შემოსავალი, ვიონის საქართველოს შემთხვევაში 5 მილიონი ლარით არის ზრდა დაფიქსირებული და G-Mobile-ის შემთხვევაში 41,000 ლარით. სილქნეტ ჯეოსელის შემთხვევაში კი კლებაა 2 მილიონ 100,000 ლარით. აქ უნდა შეგახსენოთ, რომ გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კომპანიები სილქნეტი და ჯეოსელი დამოუკიდებლად ოპერირებდნენ და მათი შერწყმა 2018 წლის ნოემბერში დაფიქსირდა ის ერთ-ერთი მსხვილი გარიგება იყო, რაც გასული წლის განმავლობაში საქართველოში კერძო სექტორში აღირიცხა. დღეს კომპანიების შემოსავლების ყველაზე დიდი წილი მოდის მაგთიზე და 46,7% აქვს მას დაკავებული. მას მოყვება სილქნეტი ჯეოსელი 35,3% წილით და ვიონი საქართველოს კი 17,8% უკავია ბაზრისა. მობილური აბონენტების რაოდენობა კომპანიების მიხედვით კი ასეთი არის, რიცხობრივად რო შევხედოთ. ლიდერი თავისთავად მაგთი არის იმ პროცენტული განაწილებითაც, რომელიც ვახსენე 1,988,712, სილქნეტის ჯეოსელის შემთხვევაში 1,746,042 და ვიონის შემთხვევაში 1,207,966. ივნისის მონაცემებით არპუს ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აქვს მაგთიკომს, შემდეგ სილქნეტს, ხოლო ყველაზე მცირე თანხას მობილურ კავშირზე ვიონის საქართველოს აბონენტები ხარჯავენ. ერთი აბონენტისგან მიღებულმა საშუალო შემოსავალმა კი უფრო ზუსტად რომ თქვა, დაახლოებით 8 ლარი და 6 თეთრი შეადგინა და კომპანიების მიხედვით ის ასე გადანაწილდა, შეგვიძლია ეს უკვე გრაფიკზეც ვნახოთ. მაგთის შემთხვევაში 9 ლარს აჭარბებს, სილქნეტის შემთხვევაში 8 ლარს აჭარბებს და ვიონის საქართველოს შემთხვევაში 6 ლარი და 17 თეთრი ფიქსირდება. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით 2019 წლის მეორე კვარტალში 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 4G ინტერნეტის მოხმარება 66%-ით გაიზარდა, ხოლო 4G ტრაფიკმა 75%-ს გადააჭარბა და 14,000 ტერაბაიტი დააფიქსირა. მეორე კვარტალის მონაცემებით კი მობილურ ინტერნეტს უკვე 3 მილიონი აბონენტი მოიხმარს. მეორე კვარტალშივე 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით ვიონის საქართველოს მობილური ინტერნეტის აბონენტების რაოდენობა 21%-ით, მაგთის შემთხვევაში კი 2%-ით გაიზარდა. სილქნეტის აბონენტების რაოდენობა 9% პუნქტით არის შემცირებული. ინტერნეტზე დამოკიდებულება ყველა მიმართულებით იზრდება და ეს უნდა ვაღიაროთ, როგორც აღმოჩნდა, ამას მხოლოდ აღიარება ზოგიერთი ბიზნესისათვის კი საკმარისად
არ არის და მას კონკრეტული მოქმედებებიც უნდა მოხვდეს, რომელთა თავის არიდების შემთხვევაშიც შესაძლოა ზარალმა მაგალითად რამდენიმე ავიაკომპანიისათვის 5-10 მილიონსაც კი მიაღწიოს. ავიაკომპანიებს თვითმფრინავის სალონის Wi-Fi-ით აღჭურვა მოუწევთ და ეს იმისთვის, რომ არ დაკარგონ დაახლოებით 45 მილიარდი დოლარი. ასევე ეს დასკვნა გააკეთეს London School of Economics and Political Sciences მკვლევარებმა საერთაშორისო სატელიტური კომუნიკაციების მიმწოდებელი ერთობლივი მუშაობის შემდეგ. 97-2012 წელს დაბადებული, ანუ Z-თაობის დრო დგებაო და ამ ჯგუფის მგზავრთნაკადი მილენიანებს, ანუ 91-დან 96 წლამდე დაბადებულებს 41% გადაუსწრებენ და შესაბამისად Z-ის აქტივობას განსაკუთრებით კი აზია წყნარი ოკეანის რეგიონში ელოდებიან. მათი მოთხოვნები კი გასათვალისწინებელია, რომ ინტერნეტს დიდწილად უკავშირდება. ისინი ფოკუსირდებიან ძირითადად ლოიალურ პროგრამებზე, მათ შორის ავიაკომპანიებისაგან. Z მოგზაურები გულგრილები იქნებიან სავარაუდოდ ნებისმიერი ბონუსის მიმართ, რაც არ უნდა მოამზადოს ავიაკომპანიამ იქნება ეს თუ სხვა, თუ მათთვის არ იქნება თანამედროვე და საინტერესო ტექნოლოგია შეთავაზებული. ახალგაზრდა ბორტებზე მაღალხარისხიან Wi-Fi-ს და სხვა ტექნიკურ დეტალებს აქცევენ ყურადღებას და ეს გასათვალისწინებელი არის ნებისმიერი კომპანიისათვის. 33 მილიარდი არიან და 10 წელიწადში 45 მილიარდი გახდებიან. ასეთი არის კვლევის ავტორთა დასკვნა და შესაბამისად მათთვის მნიშვნელოვანი არის, რომ კომპანიებისთვის წინასწარ იყოს გათვლები გაკეთებული. ინტერნეტს როგორც ჩანს ვერც ჰაერში მოვეშვებით და საქმესაც შესაბამისად, მაგრამ საქმეს ვინჩივი ზოგჯერ ირეალურ სამყაროში შევინაცვლებთ ხოლმე და ჩვენ დაუნებურეთ ეს ისე, რომ უკან გამობრუნება გვიჭირს, მაგრამ ალბათ მაგასაც აქვს თავისი მიზეზები, რომ რეალობაში არადეკვატურებას ხშირად თავს ვარიდებთ. ეს ნამდვილად არ გვიჭირს საქმეს რაც შეეხება. სინამდვილეში ინტერნეტ რესურსით ბევრი საინტერესო საქმის გაკეთება შეიძლება, მათ შორის საქმე შესაძლოა დასვენებისთვისაც სასურველი ადგილების მოძებნა შერჩევასაც უკავშირდებოდეს. და აქაც უნდა დაგეხმაროთ დილის ეთერში და შესაბამისად მსუბუქ თემაზე გადავიდეთ, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული რეიტინგი არის ამაშიც მომზადებული. ყველაზე რეიტინგულ ცნობილ ღირსშესანიშნაობებს, რომლებიც 2019 წლის დასაწყისიდან დღემდე საძიებო სისტემაში ყველაზე ხშირად ეძებდნენ, Google-მა დაითვალა და რეიტინგი შეადგინა. ამ მონაცემების მიხედვით აღმოჩნდა, რომ პირველ 3 ადგილს მსოფლიოს სხვადასხვა ადგილას არსებული Disneyland-ი იკავებს, შემდეგ კი მას ისეთი ტურისტული ადგილები მოჰყვება, როგორიც არის ტაჯ-მაჰალი, მაჩუ-პიქსუ და ასე შემდეგ. უნდა აღინიშნოს, რომ სტატისტიკაში მითითებულია ის, რამდენად ხშირად ეძებენ ამა თუ იმ ადგილას საშუალოდ 1 თვის განმავლობაში და ათეული როგორ გამოიყურება, ახლა შეგიძლია ეკრანზეც ნახოთ. ვიდრე Google-ს მიაკითხავთ და ჩამოთვლთაგან რომელიმეს რეიტინგში პლუს 1-ად ჩაეწერებით, ჯერ BMG გახსნით და საინტერესო ამბებს ჩაუჭექით. ან სულად ჯერ საქმიან დილას მოусმინეთ და ჩვენებური ტურისტული მაჩვენებლების განახლებულ მონაცემებს გაგაცნობთ, რომელიც გალტენტაგარდმა დააკორექტირა. მიმდინარე წელს საინვესტიციო ბანკი ქვეყანაში 4.900.000 ტურისტის შემოსვლას პროგნოზირებს, რაც წინა პროგნოზთან შედარებით არის დაახლოებით 400.000 ტურისტით შემცირებული მაჩვენებელი. გალტენტაგარდის წინა პროგნოზით 2019 წელს ქვეყანაში ტურისტების რაოდენობის წლიური ზრდა 11.4% უნდა ყოფილიყო, ახალი პროგნოზით კი ზრდა 3.9% იქნება. ამ პროგნოზის შემცირების მიზეზი რუსეთის მიერ საჰაერო მიმოსვლაზე დაწყებული შეზღუდვებია. ამასთან ბანკმა შეამცირა ტურიზმიდან მიღებული შემოსავლის პროგნოზით შესაბამისად და ელოდებიან, რომ ქვეყანაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი 6.9%-ით გაიზრდება და 3 მილიარდ 400 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც წინა პროგნოზს 200 მილიონი დოლარით ჩამორჩება. სწორედ ამ თანხად შეაფასა ბანკმა რუსული შეზღუდვების გავლენა ტურისტულ შემოსავლებზე. გალტენტაგარდის ცნობით, მცირდება ქვეყანაში თითო ტურისტის მიერ საშუალო დახარჯული თანხის მოცულობაც. კერძოდ, თუ კი 2018 წელს თითო ტურისტისაგან ქვეყანამ საშუალოდ მიიღო $447-მდე და ოდნავ მეტი, 2018 წლის აგვისტოში ეს მაჩვენებელი იყო $365-მდე შემცირებული. თითო ტურისტისაგან მიღებული თანხა მაისიდან მცირდება, კერძოდ მიმდინარე წლის მაისში ქვეყანამ თითო ტურისტისაგან საშუალოდ მიიღო $427, რაც წინა წლის იმავე პერიოდს დაახლოებით 3.6%-ით ჩამორჩება. მიუხედავად ამისა, ტურისტების რაოდენობამ ჯამური შემოსავალი დააკომპენსირა და ჯამში მაისში საქართველომ საერთაშორისო ტურიზმიდან მიიღო $270 მილიონი შემოსავალი, ეს კი წლიურად იყო 10.1%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ივნისში თითო ტურისტისაგან მიღებული შემოსავალი განისაზღვრა $467, რაც წლიურად არის 12.8
8%-ით შემცირებული მაჩვენებელი. ჯამურ ნაწილში კი $340 მილიონ მიაღწია შემოსავალმა და აქ იყო 4.5%-ით ზრდა წინა წლის იმავე პერიოდთან დადარების შემთხვევაში. თითო ტურისტის მიერ მიღებული შემოსავალი ივლისშიც შემცირდა, მაგალითად ივლისში ტურისტებისგან ქვეყანამ $425 შემოსავალი მიიღო, ეს უკვე 17%-იანი კლება იყო წინა წლის მაჩვენებელზე და ივლისში კლება დაფიქსირდა ჯამურ შემოსავლებში შესაბამისად და მან შეადგინა $375 მილიონი, რაც 13.4%-ით კლებას ნიშნავს. აი აგვისტოს თვეს რაც შეეხება, ამ დროს საშუალოდ თითო ტურისტისაგან $365 დაიხარჯა. ეს არის 14%-ით ნაკლები ვიდრე 2018 წლის აგვისტოში და ამავე პერიოდში ჯამურად ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი 10.6%-ით შემცირდა წლიურად და შეადგინა $396 მილიონი. იგივე მონაცემები აქვს ეროვნულ ბანკსაც. ამასთან გალტენდაგარდის კვლევაში იმასაც წაიკითხავთ, რომ რუსეთიდან ვიზიტორების შემცირების ტემპი მოსაოდნელზე დაბალი იყო, მაშინ როცა მკვეთრად ირანელების ვიზიტორების რაოდენობა შემცირდა. აი ამ ორი მიმართულებით საერთო შემცირება კი მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. აგვისტოში ქვეყანაში სულ 207.899 რუსი მოგზაური შემოვიდა და ეს არის 8.5%-ით ჩამორჩენა წინა წლის აგვისტოსთან შედარებით. გამოდის, რომ მიმდინარე წლის აგვისტოში წინა წელთან შედარებით ქვეყანაში 19.215 რუსი ტურისტით ნაკლები შემოვიდა. ზუსტად ამდენი 19.215. თითქმის იმავე რაოდენობით მოგზაურები დააკლდა ქვეყანას ირანიდან. კერძოდ აგვისტოში სულ 17.075 ირანელი მოგზაური შემოვიდა და ეს არის 52%-იანი შემცირება და მოგზაურთა კლება არის 18.496. 8 თვეში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი $2 მილიარდ გასცდა და $2.227 მილიონი შეადგინა. აი დათვლა უკვე რუსეთიდან დაკლებული ტურისტების და ირანიდან დაკლებული ტურისტებისა ადვილად შეიძლება ჯამში. მიზეზებით შეგვიძლია განსხვავებულად განვიხილოთ, თუმცა ახლა არა. გალტენდაგარდის განახლებულ ანგარიშზე სულ მალე ევა ბოჭორაშვილთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს და ჩავხედავთ ბიზნეს სიახლეებს იქამდე, რომელიც BMG-ის ვებგვერდის დახმარებით მოგემზადებით. ვარდნილისა და ენგურის ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაცია მიმდინარე წელს ვერ განხორციელდება, რამაც ეკონომიკის სამინისტროს ასიგნებები შეამცირა. ამასთან დაკავშირებით საქართველოს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე პარლამენტში კორექტირების პროექტი უკვე შევიდა და წარდგენილი არის. ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრი კი ახალი კლინიკის აშენებას გეგმავს. ამ მიზნით კომპანიამ სახელმწიფოსაგან ლუბლიანაზე მდებარე უძრავი ქონება შეიძინა, აუქციონზე გადახდილმა თანხამ $953,000 ლარი შეადგინა. ამერიკის დაზვერვის მტკიცებით კი საუდის არაბეთის ორ სანავთობე ობიექტზე ირანის მხრიდან მიტანილი იერიშის საპასუხოდ ვაშინგტონმა ისლამური რესპუბლიკის ეროვნულ ბანკს სანქციები დაუწესა. სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი ამ წლის აგვისტოში წინა თვესთან, ანუ ივლისთან შედარებით 2%-ით გაიზარდა, 2018 წლის აგვისტოსთან შედარებით კი 11.1%-ით. 2019 წლის აგვისტოში წინა თვესთან შედარებით ფასები ჯამში 2%-იან მატებას აჩვენებს გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფებზე, რაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე 1.6%-იანი პუნქტით აისახება. ჯგუფში შემავალი პროდუქტებიდან აღსანიშნავია ფასების ზრდა კვების პროდუქტებზე, სასმელსა და თამბაქოს ნაწარმზე დაახლოებით 2.6%-ით და 2.3%-ით შესაბამისად. გაიზარდა ელექტროენერგიის, წყლის და აირის წარმოების განაწილება, ბოლო 1 წლის განმავლობაში დავამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის წარმოება ასევე 11.8%-ით არის გაძვირებული. ფასების ზრდა დაფიქსირდა კვების პროდუქტებზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე და აქ საკმაოდ მაღალი არის მაჩვენებელი 13.8%-ით. ძირითადი ლითონების და ლითონის მზანაწარმის შემთხვევაში კი ზრდა იყო 9.2%-ით. 11.3%-ით ზრდა დაფიქსირდა ტექსტილისა და საფეიქრო ნაწარმის შემთხვევაში. ელექტროენერგიის, წყლის და აირის წარმოების განაწილება კი 1.1%-ით გაიაფთა. Საქსტატის ინფორმაციით მშენებლობის ღირებულების ინდექსია გაზრდილი წინა კვარტალთან შედარებით ეს ინდექსი 3.6%-ით მომატებულ მარჩვენებელს დებს, რაც ძირითადად განპირობებული იყო სამეწარმეო სფეროში მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 13.9%-იანი მატებით, რამაც 3.63% პუნქტით ახდენდა გავლენას მთლიან ინდექსზე. წინა წლის შესაბამის კვარტალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების
დამოკიდებულების ინდექსი 19%-ით გაიზარდა და ინდექსის ზრდა ძირითადად გამოწვეული იყო სამშენებლო მასალებზე ფასების მატებით, რაც 59% პუნქტით აისახა მთლიანი ინდექსის სრულებაზე. კიდევ ცოტა რიცხვები, ბიუჯეტის მონიტორმა სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების 8 თვის მონაცემები შეაჯამა და ამასაც აუცილებლად უნდა ჩავხედოთ. ამ პერიოდში ფაქტობრივად მობილიზებულმა შემოსავალმა 6.943.000 ლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 2%-ით აღემატება. შემოსავლების უდიდეს ნაწილს საგადასახადო შემოსავლები წარმოადგენს, საიდანაც 43%-ს დამატებული ღირებულების 33%-ს საშემოსავლო, 14%-ს კი აქციზის გადასახადო წარმოადგენდა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ზრდის ტენდენციით ხასიათდება საშემოსავლო გადასახადიდან მიღებული შემოსავლები და 2.96 მილიონი ლარი დაფიქსირდა, ეს არის 9%-იანი ზრდა, შემცირდა შემოსავლები დამატებული ღირებულების გადასახადიდან დაახლოებით 7%-ით და აქციზის გადასახადით მიღებული შემოსავლები 9%-ით. ხო, და აქვე აუცილებლად უნდა ვთქვათ, როცა აქციის გადასახადისაგან მიღებული შემოსავლების კლება ვახსენეთ, რომ ეს დაახლოებით იგივე პროგნოზის გამართლებაა, რასაც ინდუსტრია აფიქსირდება და მიზეზებიც აგერ გუშინდელი სიახლეებიდან 19-23 სექტემბერს საბაჟო გამშვებ პუნქტებში სარფი და წითელი ხიდი სიგარეტის კანონდარღვევით შემოტანის მცდელობის ფაქტებია აღკვეთილი. როგორც შემოსავლების სამსახური აღნიშნავს, ეჭვის საფუძველზე საქართველოსა და აზერბაიჯანის მოქალაქეების ფიზიკური და მათი მართვის ქვეშ არსებული მანქანების დეტალური დათვალიერებისას ჯამში 8040 ღერი არადეკლარირებული სიგარეტია ამოღებული და ეს შესაბამისად საბაჟო კოდექსის 162 მუხლის შესაბამისი ნაწილების სამართალდარღვევას წარმოადგენს. შედარებით სასიამოვნო ამბები, დიზაინერი ზვია ციკოლია ქვევრის თემაზე საიუველირო ნაწარმის შექმნას იწყებს და BMG-თან მან აღნიშნა, რომ ახალ ხაზში თავიდან იქნება ბეჭდები, რომელსაც დაემატება სულ მალე საყურეები, ყელსაბამები და ასე შემდეგ. ეს საიუველირო ხაზი ბრენდ ციკოლიას სახელით დაიწყებს პოზიციონირებას ბაზარზე, თუმცა რა ეღირება ნაწარმი, ეს ჯერ ზვია ციკოლიას გადაწყვეტილი არ აქვს და შესაბამისად ცოტა მოგვიანებით გვეცოდინება. კომპანია სარაჯიშვილი კი 2018 წლის წმინდა მოგების განაწილებაზე იმსჯელებს, ამაზე 9 ოქტომბერს ჩანიშნულ რიგარეს შეკრებაზე უნდა მოხდეს განხილვა, დაგეგმილია სამეთვალყურეო საბჭოს წევრის არჩევა და მისთვის შრომის ანაზღაურების საკითხის განხილვაც. 2018 წლის სამეურნეო საფინანსო შედეგებზეც უნდა მოხდეს განხილვა და სამეწარმეო რეესტრის მონაცემებით ამ დროისათვის შეგახსენებთ, რომ საბჭოს თავმჯდომარე წევრები უცვლელები არიან. ხო, გაფრთხილება ასევე ჩვენი მაყურებლებისათვის და ვფიქრობ ნებისმიერი ადამიანისათვის მნიშვნელოვანი თემა. თან ინტერნეტ სივრცეში საქართველოს პოსტის სახელით ვრცელდება ცრუ ინფორმაცია სხვადასხვა გათამაშების შესახებ და ეს ფაქტი თავად კომპანიის წარმომადგენლების განმარტებით არის უბრალოდ ფიშინგის ერთ-ერთი გამოვლინება და ის ემსახურება თაღლითური გზით თანხის გამოძალვას და მოქალაქეთა შეცდომაში შეყვანას და შესაბამისად აფრთხილებს მოქალაქეებს, რომ მოერიდონ მსგავსი ტიპის ბმულებს, რათა არ გახდნენ თაღლითობის მსხვერპლი, იმიტომ რომ შესაძლებელი ხდება შემდეგ უკვე უცხო პირების მიერ გამოგზავნილ ბმულზე გადასვლით მათ თქვენი პირადი ინფორმაცია მიიტაცონ და შესაბამისად თქვენი კუთვნილი თანხები თქვენი საბარათე სისტემიდან მოხსნან. ამიტომ მნიშვნელოვანია გადაამოწმოთ ნებისმიერი შეტყობინება და ზუსტად მისი ავთენტურობა და შესაბამისად დამატებით ინფორმაციისათვის შეგიძლიათ G-Post-G-ზე მიიღოთ ცნობები. და ვიდრე smartphone-ების თემას კვლავ დაუბრუნდებით, რა თქმა უნდა ლევან თახიაშვილი ამ ყველაფერს არ გამოაკლდებოდა. გასულ კვირას Huawei-მ ახალი smartphone-ების სერია გამოუშვა და მიგურს რომ აქამდე არ წარდგა თქვენს წინაშე ამ სიახლით. პირველ რიგში იმიტომ იყო საინტერესო ეს, როგორც ლევანი ამბობს, რომ Google-ის მხარდაჭერის გარეშე იყო წარმოდგენილი ის პირველად, რაც ჩინეთსა და ამერიკას შორის არსებული სავაჭრო ომის დამსახურებაა. როგორ გაუმკლავდა ჩინური კომპანია ამ გამოწვევას და რამდენად ინოვაციურია Mate 30 Apple-ისა და Samsung-ის პროდუქტებთან
შედარებით, რა თქმა უნდა, სწორედ ლევანი შემოგვირდება და ის მოგუყვება ამ ყველაფერს. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა მეოსამი ჩვენს მაყურებელს. სანამ დეტალურ განხილვას დავიწყებთ, ორივე სიტყვით შეგახსენებთ, რომ როდესაც ტექნიკაზე გვაქვს საუბარი და განსაკუთრებით smartphone-ებზე, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინოვაციები და ისეთი სიახლის დამატებაა, რომელიც აქამდე უბრალოდ არ არსებობდა და თქვენს ყოველდღიურობაში რაღაც განსხვავებულს შემოიტანს. რამდენადაც უბრალოდ პროცესორის ან ოპერატიული მეხსიერების გაზრდა ან კამერის გაუმჯობესება არ შეიძლება ჩაითვალოს აღმაფრთოვანებელ სიახლეს. სწორედ ამიტომ იმსახურებს ხოლმე Apple კრიტიკას და განსაკუთრებით ახალი iPhone-ის დიზაინი, რომელმაც ფაქტობრივად წალეკა მთელი ინტერნეტი. ახლა კი გადავიდეთ ნამდვილად ინოვაციური smartphone-ის განხილვაზე. ყოველ ჯერზე ჩინური კომპანია Huawei ახერხებს, რომ თამასა არ დააგდოს და განსხვავებული არც Mate 30 აღმოჩნდა. Huawei მიუნხენში ფართო საზოგადოებას ახალი Mate 30 და Mate 30 Pro smartphone-ები და სხვადასხვა პროდუქტები წარუდგინა. ახალი მოდელები დახვეწილი დიზაინით და ინოვაციური ფუნქციებით გამოირჩევა, როდესაც Apple-ის არც ერთ მოდელს არ აქვს 5G მხარდაჭერა და Samsung-ის 5G smartphone-ებზე 900 MB-ზე მცირედით მეტის გადმოწერა შეგიძლიათ ერთ წამში. Huawei-მ უკვე მეორე თაობის 5G smartphone-ი შესთავაზა მომხმარებლებს და წამში თქვენ არც მეტი არც ნაკლები გიგაბაიტ ნახევარი სიჩქარით გადმოწერთ ნებისმიერ ფაილს. გარდა ამისა, ერთ-ერთი მთავარი ინოვაციური სიახლე 3D სკანერია, რომელიც ეგრეთ წოდებული scroll-ის ფუნქციას შეხების გარეშეც შეგაძლებინებთ. კერძოდ თქვენს ეკრანზე ხელის დადების გარეშეც შეძლებთ სიახლეების დათვალიერებას და თუ ეკრანის სკრინის გადაღებაც მოგინდებათ, უბრალოდ ხელის შეკუმშვით შეძლებთ ამ ფუნქციით სარგებლობას. გარდა ამისა, გაუქმებული აქვს ხმის დარეგულირების ღილაკები და Edge ეკრანის მეშვეობით შეძლებთ მის შესვლას. Huawei კამერის გარშე ფაქტობრივად წარმოუდგენელია და ახალი თაობის 88 მეგაპიქსელიანი კამერა საშუალებას მოგცემთ გადაიღოთ 4K ვიდეოები, პროცესორი და სტაბილიზატორი კი მოძრავი ვიდეოს მაღალ ხარისხში დაფიქსირების საშუალებას იძლევა. Ultra slow motion-ის დახმარებით თქვენი smartphone-ი წამში 7680 კადრს აღიქვამს, რაც ფაქტობრივად ვიდეოს შენელებული ეფექტის ახალი თაობაა. Huawei-ის პრეზენტაციაზე ითქვა, რომ ისინი პირად უსაფრთხოებას დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ, ამიტომ სახის სამოცნობის ფუნქციის დახმარებით ეკრანზე შეტყობინებები მხოლოდ იმ შემთხვევაში გამოგიჩნდებათ, თუ smartphone-ი თქვენს სახეს დააფიქსირებს, წინააღმდეგ შემთხვევაში გარეშე თვალისთვის ის შეუმჩნეველი და დაფარული იქნება, თუმცა სამართლიანობისთვის უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ფუნქცია iPhone-მა დაახლოებით 1 წლის წინ შეიძინა. გასულ წელს Huawei-მ wireless reverse charger-ი წარადგინა, რომელიც ერთი smartphone-ით მეორის დამოხტვის ფუნქციას ატარებს. ახალი მოდელი მას ორჯერ უფრო სწრაფად მოახერხებს, გაუმჯობესდა თქვენს მანქანასთან კავშირის ფუნქციაც და აპლიკაციის მეშვეობით შეძლებთ როგორც მის დაქოქვას, ტემპერატურის შერჩევას, შუშის ჩამოწევას და ასე შემდეგ. Mate 30-ის ფასი 799 евро იქნება. Mate 30 Pro-ს შეიძენთ 1099 ევროთ. Mate 30 Pro კი, რომელიც 5G ინტერნეტით იქნება აღჭურვილი 1099 евро ეღირება. აქვე გეტყვით, რომ Google-ის მხარდაჭერა არ აქვს ამ smartphone-ებს, რაც გარკვეულწილად გაყიდვებზე ძალიან აისახება და არწმუნებული ვარ, თუმცა მას საკუთარი სისტემა აქვს, ასევე Android-ის მხარდაჭერა და ეგრეთ წოდებული დარუთვის შემთხვევაში თქვენ შეძლებთ, რომ Facebook-ით ან YouTube-ით, Gmail-ით და სხვა ასე ვთქვათ სერვისებით ისარგებლოთ. მადლობა ლევან, ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ ასეთი პრეზენტაბელური იქნებოდა შენი მოხსენება Huawei-სთან დაკავშირებით და მართლა მეკვირს, რომ კიდე დიდხანს შეიკავეთ ამე, რომ ამ თემაზე ჩართო არ მოგვიბზადე. ლევანს მადლობა, ის ცოტა მოგვიანებით საინტერესო თემებით კიდევ დაგვიბრუნდება, იქამდე მოდით ამიდის პროგნოზს გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ჩვეულად ინფორმაციას ამითთან დაკავშირებით და მათი ცნობის მიხედვით დღეს ამიდი განპირობებული იქნება სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასებით და უმეტესად მცირე მოღრუბლობაა მოსალოდნელი, თითქმის ყველა ქალაქში უნალექოდ ჩაევლის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 25 გრადუსი იქნება, ბათუმში 24 გრადუსს ელოდებიან, ქობულეთში 23 გრადუსიან ავარაუდები, ქუთაისში 27 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. 25 გრადუსი იქნება ზუგდიდსა და ანაკლიაში, ოზურგეთში 26 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი, გორს რაც შეეხება, აქ 24 გრადუსიან ავარაუდები, ცხინვალში 23 გრადუსი იქნება, მარნეულში 25, რუსთავში 26 გრადუსია მოსალოდნელი. ახალციხესა და ბორჯომში 23 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა, ბაკურიანში 16, ახალქალაქში 15 და სტეფანწმინდაში 11 გრადუსი. თელავში 23 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დღის განმავლობაში ცვალებადი მიმართულების ქარს ველოდებით, აბა ისე როგორ იქნებოდა. მცირე მოღრუბლობა იქნება უმეტესად, თუმცა უნალექოდ ჩაევლის დღე და მაქსიმალური ტემპერატურა 24 სექტემბერს 25 გრადუსია ნავარაუდები. აი ასე, საკმაოდ თბილი დღე
დღეებით დგას ჯერ ისევ, თუ არ გავითვალისწინებთ, რომ ქარი არც ისეთ კომფორტულ გარემოს ხმის, მაგრამ არაუშავს, თავარი არის, რომ ჯერ ისევ სითბონა არ ჩნდება და რაც თავარია, ეს დილად საქმიანია და აუცილებლად წარმატებული დღის დასაწყისით. სულ რამდენიმე წუთში კი უკვე ძალიან წარმატებული გეგმების, ძალიან წარმატებული პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ოღონდ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. დედლაინამდე ვიდრე ანაკლიის კონსორციუმის ბედი და მისი ინვესტორების ვინაობა გაირკვევა, დრო ყოველდღურად მცირდება, ამასობაში კი კონსორციუმში მუშაობა გრძელდება. გასული კვირიდან იაპონიის დელეგაციას მასპინძლობენ, სტუმრების საქართველოში ყოფნის გეგმა ანაკლიის ადგილზე შესწავლა და სხვა სამთავრობო უწყობებთან შეხვედრების გამართვას ითვალისწინებდა. ეს შესავალია იმისთვის, რომ ეკონომიკის ვაჭრობისა და ინდუსტრიის სამინისტროს მიერ ანაკლიის სპეციალური ეკონომიკური ზონის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაუთების კვლევის ჩასატარებლად გამოყოფილი გრანტის ფარგლებში იაპონიის წამყვანი ინჟინრული საკონსულტაციო კომპანია Nippon Koei and Company's ანაკლიის დეტალურ კვლევაზე მუშაობა დაიწყოს. ამ კვლევის მიზნებზე, საომალო თანამშრომლობის გეგმებზე და სპეციალური ეკონომიკური ზონის პოტენციალზე სტუმრების შეფასებები უნდა მოვისმინოთ და სტუდიაში მასპინძლობთ, რა თქმა უნდა, კეთი ბოჭორიშვილს, ანაკლიასის აღმასრულებელ დირექტორს იონემურა მასაშის, ფონომფე სეზის წარმომადგენელს და ჰიგო ნორიკოს Nippon Koei and Company's წარმომადგენელს. იმედია ყველაფერი სწორად თქვი და მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა იმის რომ ხართ საქმიანი დილის სტუმრები და მოდი კეთი შენგან დავიწყებ საუბარს. რას წარმოადგენს ეს თანამშრომლობა, რა არის მიზანი, რაზე მიდის მუშაობა, რა გრანტის ათვისებაზე, რა მოცულობაზეა საუბარი და რა გეგმები უნდა შედგეს. კი ბატონო, დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ყოველთვის ასიამოვნო ამ სტუდიაში ყოფნა. სექტემბერი და განახლებული ინფორმაციით და შედეგებით მოვდივართ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა, როდესაც იაპონიის ეკონომიკის სამინისტრომ კონკრეტული ესე რომ ვთქვათ გრანტი გამოყო ანაკლიის სპეციალური ეკონომიკური ზონისათვის, რათა დამატებით მოხდეს შესწავლა კონკრეტული ერთი მიზნისთვის, რათა ჩვენ ვნახოთ, რამდენად მომხიბვლელია იაპონური კომპანიებისათვის საქართველო და კონკრეტულად ანაკლიის სპეციალური ეკონომიკური ზონა ღრმაწლოვან პორტთან ერთად, რათა უფრო მეტად მოხდეს იაპონური კომპანიების დამკვიდრება ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა ეს არის ჩვენი ინტერესი რა არის მათი პირველ რიგში მოხდეს დაგეგმარება საერთაშორისო სტანდარტების და განსაკუთრებით იაპონური კომპანიების სპეციფიკაციის მიხედვით, სწორედ ამიტომ ჩართული არის Nippon Koei და ამაზე თვითონ დამატებით ისაუბრებს მასტერ პლანის შექმნასთან დაკავშირებით. ჩვენ ძალიან დეტალური შეხვედრები ჰქონდა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, გზების დეპარტამენტთან, რკინიგზასთან, სხვადასხვა უწყებებთან და სწორედ მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციით და მათი ესე რომ ვთქვათ ექსპერტული დამოკიდებულებით საუკეთესო გეგმარება შედგება ანაკლიის ღრმაწლოვან პორტის გვერდზე მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც სადაც იქნება სპეციალური ინდუსტრიული ზონა. ეს არის ერთი მიმართულება, ხოლო მეორე მიმართულებით თქვენიც და ასევე რომ იაპონური კომპანია არის ამის ზონაში ჩართული, რომელიც დამატებით შეისწავლის იაპონური კომპანიების ესე რომ ვთქვათ ღირებულების ჯვაჭს და რასაც შეგვიძლია ჩვენ ვიყოთ კონკურენტუნარიანი, დავიმკვიდროთ და მოვიზიდოთ იაპონური კომპანიები. ამ გრანტის საფუძველზე და უკვე ეს კვლევა სულ რამოდენიმე მცირე ხანია რაც უკვე დაიწყო 6 თვიანი თანამშრომლობა იქნება, უკვე დაინტერესდნენ იაპონური კომპანიები გამომდინარე იქიდან, რომ ამაზე ინფორმაცია უკვე ეკონომიკის სამინისტროს კვლევის დაწყებისთანავე არსებობს მათი ინტერესი. ეს არის პოლიტიკის ესე რომ ვთქვათ განსაზღვრის სამინისტრო, სწორედ შესაბამისად იაპონური კომპანიები უკვე დაინტერესდნენ და რამოდენიმე კომპანიასთან ჩვენ უკვე ხელშეკრულებების გავაფორმეთ წინასწარი, რათა მათ კიდევ უფრო დეტალურად შეისწავლონ ზონის შესახებ ინფორმაცია. რაც მოიცავს მოკლედ ზონას, მე შევახსენებ მაყურებელს, ეს იქნება ღრმაწლოვანი პორტის მიმდებარე ტერიტორიის ათვისება. შემდეგი 15 წლის განმავლობაში ჩვენ დაახლოებით 500 ჰექტარ მიწას ავითვისებთ, სადაც შეიქმნება 16000 სამუშაო ადგილი. აქ იქნება როგორც ლოგისტიკური საწარმოები, ასევე მსუბუქი მრეწველობა, ისეთ მიმართულებაში, რომელიც არის კვებითი მრეწველობა, ელექტრონული ხელსაწყოები, საწმენდის საშუალებები და ის ასევე მიმართულებები, რომელიც კვლევამ გამოამჟღავნა და უკვე აქტიურად მიდის კომპანიებთან მუშაობა, რათა დავაინტერესოთ და მათ ისინი იყვნენ საქართველოში და კონკრეტულად ანაკლიის პროექტში წარმოდგენილნი, როგორც ჩვენი ტენანტები. პირველ რიგში ეს იქნება სასაწყობე მეურნეობები, ხოლო უკვე შემდგომ ჩვენ ველით, რომ აქ სერიოზული ინდუსტრიული ზონა იქნება და შეიქმნება საწარმოები.
Ცალსახად ჩვენთვის რომ მნიშვნელოვანია ყველა ეს ჩამოთვლილი თემა, ამის დასტური არის, მაგრამ მე მინდა ჩვენი სტუმრებისაგან მოვისმინე, რომლებიც უკვე იმყოფებოდნენ ანაკლიაში, გამართეს რამდენიმე შეხვედრა სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებთან, რომლებიც ასევე დაინტერესებული არიან ამ მიმართულებით. ჩვენთვის ანაკლიას განსაკუთრებული მნიშვნელობა, განსაკუთრებული დატვირთვა აქვს, მაგრამ თქვენთვის რა არის საინტერესო? თქვენ რა მიმართულებით ფიქრობთ ამ გეგმაზე მუშაობას და იაპონური კომპანიებისათვის რა ინტერესი არსებობს ანაკლიის მიმართ, თუ შეგიძლიათ რომ ამის შესახებ გითხრათ უფრო მეტი. Okay, thank you very much. So, as we have the experience about 13 years in Cambodia. ჩვენ გვაქვს გარკვეული გამოცდილება ამ მიმართულებით. Now we start next step to find a new ახლა ვცდილობთ გადავდგათ შემდეგი ნაბიჯი, შევკრათ სამუშაო გუნდი, შესაბამისად საქართველოში ანაკლიაში არის ღრმაწლოვანი პორტი, რომელიც ვითარდება ამ ეტაპისათვის და ეს არის ძალიან კარგი შანსი იმისათვის, რომ განვითარდეს ახალი ინდუსტრიული ზონა. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში წარმოადგენს იმას, რომ სამუშაო ადგილების შექმნა შეუწყოთ ხელი ამ არეალში. ასევე გსურს რომ განვავითაროთ ეს ტერიტორია, გავუზიაროთ ადგილობრივ წარმომადგენლებს ჩვენი გამოცდილება. ჩვენ როდესაც გადავწყვეტეთ თანამშრომლობა, ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორი იყო, რომ მათ აქვთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ინდუსტრიული ზონა კამბოჯაში, იაპონური კომპანიის, ესე რომ ვთქვათ, მონაწილეობით და აქ მოზიდული იყო ძალიან დიდი რაოდენობის როგორც იაპონური კომპანიები, ასევე საერთაშორისო კომპანიები. შესაბამისად, ჩვენ სწორედ მათ პომპენის ინდუსტრიულ ზონას დაუკავშირდით. და მათი გამოცდილების გაზიარება მოხდა თავიდან და დღეს უკვე კომპანია აქტიურად განიხილავს არა მხოლოდ გამოცდილების გაზიარებას, არამედ აქტიურად ჩართულობას ამ პროექტში, როგორც ოპერატორი, როგორც შეიძლება თვითონ ინვესტორიც და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მათ იციან ინდუსტრიული ზონების სპეციფიკა და განსაკუთრებით იაპონურ კომპანიებთან მუშაობის გამოცდილება აქვთ და შესაბამისად, ჩვენი მიზანიც სწორედ ეს არის, რომ ანაკლიის სპეციალური ინდუსტრიული ზონა ეს იყოს ნამდვილად საერთაშორისო ზონა, რომელიც მოიზიდავს საერთაშორისო კომპანიებს, შესაძლებლობას მისცემს ქართულ კომპანიებს, რომ გაფართოვდნენ და საერთაშორისო სტანდარტების გარემოში იფუნქციონირონ, რაც პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ახალი სამუშაო ადგილების შემქმნელი იქნება და რა თქმა უნდა, აქ დაახლოებით შემდეგი 15 წლის განმავლობაში დაახლოებით 9 მილიარდის საექსპორტო პროდუქცია შეიქმნება. ხო, და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, როდესაც საწყის ეტაპზე უკვე არსებობს იაპონური კომპანიების თავიდანვე მოხდეს სწორედ დაგეგმა, განვითარება და სწორედ აქედან გამომდინარე ნიპონკოიც არის შემორთელი. ინტერესი, სწორედ ეს მინდოდა მეკითხა იმ გამოცდილების გათვალისწინებით, რაც უკვე არსებობს, აი და თქვენ იყავით ანაკლიაში, გქონდეთ შეხვედრები, რა მიმართულებით გეგმავთ გავითარებას, თქვენი ხედვა დაახლოებით რას უყურებს, როგორი შეიძლება, რამდენ ხანში შეიძლება ეს მოკვლევა დასრულდეს და როგორ ხედავთ ანაკლიის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის განვითარებას. რა შესაძლებლობები ექნება მას? მადლობა. So, as your country is already leading too, but it's your country is very თქვენი ქვეყანა strategic. ძალიან კარგ სტრატეგიულ ადგილას მდებარეობს ლოგისტიკის თვალსაზრისით. შესაბამისად, პირველ ეტაპზე გსურს, რომ უფრო მეტი კომპანიისთვის გახდეს მიმზიდველი ეს ტერიტორია და იქცეს ერთგვარი საერთაშორისო ლოჯისტიკის ჰაბად, ანუ ცენტრად. So the location itself is very შესაბამისად ეს ადგილმდებარეობა უკვე არის ძალიან ხელსაყრელი, წარმოადგენს ძალიან დიდ შესაძლებლობას შემდგომი განვითარებისათვის, ასევე მე უკვე ვეწვი ანაკლიას, ბათუმსაც და დავრწმუნდი იმაში, რომ ეს არის შესანიშნავი დანიშნულების ადგილი ტურიზმისთვისაც, შესაბამისად აქ საუბარი არა მხოლოდ ინდუსტრიულ განვითარებაზე, არამედ ტურისტულ განვითარებაზეც, კომერციული სექტორის შემდგომ განვითარებაზეც. და ამანაც გამოიწვია ჩემი ინტერესი. და ქვე დავამატებთ, რა თქმა უნდა, პირველი ფაზა ეს არის ინდუსტრიული ზონა, მაგრამ როგორც ჩვენმა კონსულტანტმა აღნიშნა, ძალიან მნიშვნელოვანია სხვა მიმართულებების განვითარება და სწორედ ჩვენი კომპანიის ფლობელების ხედვა არის, რომ მაქსიმალურად აქ მოხდეს პოტენციალის გამოყენება, აქ იყოს ქალაქი, აქ იყოს სარეკრეაციო ზონა, ტურისტული მიმართულება, კომერციული ფინანსური ცენტრა, რაც რა თქმა უნდა აბსოლუტურად ანაკლიაში
შექმნის როგორც ახალ ესე რომ ვთქვათ მიმართულებას და ჩვენ შევეცდებით რომ სწორედ ერთ-ერთი ახალი სამუშაოს მაგენერირებელი იყოს და რა თქმა უნდა ცხოვრების ხარისხი მთლიანად რეგიონში გაუმჯობესდეს სწორედ ანაკლიის პროექტიდან გამომდინარე. კეთი 6 თვე იქნება ამ პროექტზე მუშაობა. ჯამში რა თანხის ათვისებაზე არის საუბარი, რა მოცულობის გრანტზე არის საუბარი? ეს არის დაახლოებით $200,000-ზე მეტი, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ მოცულობა სამუშაოების შეიძლება 9 მილიონზე მეტი იყოს, გამომდინარე იქიდან, რომ აქ თვითონ დამკვეთი არის იაპონიის მთავრობა, იაპონიის ეკონომიკის სამინისტრო და თვითონ ეს კომპანიები გაცილებით სხვა ტარიფებზე არიან ჩართულები, ვიდრე თუნდაც კერძო კომპანიას, საერთაშორისო კომპანიას ან სხვა კომპანიას დაეკვეთა. შესაბამისად, კეთდება კონკრეტულად გენგეგმარებამ ნიპონკოეს ჩართულობით, მათ აქვთ უდიდესი გამოცდილება და წამყვანი არ მხოლოდ იაპონური საერთაშორისო კომპანია არის საინჟინრო მიმართულებით, სწორედ ინდუსტრიული ზონის სპეციფიკას გათვალისწინებით, რადგან მნიშვნელოვანია, რომ აქ ინფრასტრუქტურა იყოს ერთმანეთთან ინტეგრირებული პორტთან, რკინიგზასთან, გზასთან და მსგავსი გამოცდილება არის მნიშვნელოვანი, რომ არ მოხდეს ორმაგი პროცესინგი, ესე რომ ვთქვათ და ყველაფერი გამართული იყოს, მოხდეს იმ ყველა დეტალის გათვალისწინება, რომელიც ინდუსტრიული ზონისთვის, საერთაშორისო ინდუსტრიული ზონისთვის არის მნიშვნელოვანი და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს, როდესაც ინვესტორი ჩამოდის ქვეყანაში, მას უწევს მიწა თვითონ იპოვოს, ინფრასტრუქტურა თვითონ გააკეთოს, დაერთება სხვადასხვა თვითონ გააკეთოს წყალზე, გაზზე. ეს აბსოლუტურად ყველაფერი მოწესრიგებული იქნება, იქ იქნება დაცული საერთაშორისო სტანდარტების სახანძროსთან მიმართებაში, ხანძარსაწინააღმდეგო ინფრასტრუქტურა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მეწარმისთვის, რომლის მთავარი საქმიანობაა პროდუქციის შექმნა და არა დეველოპმენტი, აბსოლუტურად ყველაფერი იქნება მოგვარებული. ასევე იქნება უკვე შემდეგ კლასტერული განვითარება, რა თქმა უნდა უკვე სინერგია იქნება, როდესაც კომპანიები ახლოს არიან ერთმანეთთან, იცით რომ დღეს ასევე ეს გაფანტულად არის მთელი საქართველოს ტერიტორიაზე და კიდევ ერთ დავამატებ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დღეს საქართველოში ძალიან ვიწროდ შეგიძლია, ისე მხოლოდ შეგიძლია უნდა რომ იყიდო მიწა და იმ მიწაზე დააშინა ყველაფერი. ჩვენ თანამედროვე ბიზნესი კი განსაკუთრებით წარმოებაში და ლოგისტიკაში იცვლება. მათი საქმიანობა ეს არის ან წარმოება, ან ოპერირება ლოგისტიკური ბიზნესის. შესაბამისად, მათი სურვილია რომ შენობა კი არა ააშენონ, ან გამზადებული შენობა იქირაონ. შესაბამისად, ჩვენი კომპანია მზად არის რომ ეს ინფრასტრუქტურა შექმნას და ანაკლიის ინდუსტრიულ ზონაში იქნება პირველი შემთხვევა, როდესაც აქ იქნება გამზადებული შენობების აქირავებლად, ან შენობები, რომელსაც შენი მოთხოვნებიდან გამომდინარე და სპეციფიკაციებიდან გამომდინარე ავაშენებთ და შესაბამისად უკვე მეწარმეს ლოგისტიკურ კომპანიებს დრო არ ეხარჯებათ ამ ესე ვთქვათ მოსაგვარებლად ამ თემების და მათ უკვე უფრო მარტივად უჩნდებათ სურვილი რომ აირჩიონ საქართველოს თავიანთი ბიზნეს საქმიანობების განსახორციელებლად და დღეს ამ ინფრასტრუქტურის არარსებობის გამო ჩვენ კარგავთ ძალიან ბევრ მეწარმეს, რადგან მიდიან პოლონეთში, მიდიან თურქეთში, სადაც მსგავსი ინფრასტრუქტურა შექმნილია და სწორედ ეს არის რომ საქართველოში ინდუსტრიული უძრავი ქონება ის დეველოპმენტი აქამდე არ ყოფილა და სწორედ ჩვენ შევდივართ ამ ბიზნესში ინოვაციური საერთაშორისო სტანდარტებზე მორგებული, რაც რა თქმა უნდა იქნება დამატებითი სტიმული რომ მოვიზიდოთ ჩვენ საერთაშორისო კომპანიები და რეალურად საქართველოს გავხადოთ ჰაბად ბიზნეს საქმიანობების მიმართულებით და წარმოების მიმართულებით. Ცალსახად მნიშვნელოვანია უკვე კერძო სექტორის დაინტერესება და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან არის ეს თანამშრომლობა და თანადგომა გამოხატული და ისინი არიან ჩართულები ამ ნაწილში. მე ველოდები რომ უახლოეს მომავალში გვეცოდინება თქვა ის კომპანიები, რომლებიც ინტერესს გამოთქვამენ ჯერჯერობით. ნოემბერში ვგეგმავთ დაახლოებით 40-მდე კომპანია ჩამოვა. აქ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და იაპონიის საელჩოს გადავხადო დიდი მადლობა, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ანაკლიის ამ სეზის ესე ვთქვათ ზონის განვითარების პერსპექტივაში. ასევე მინდა ყველა უწყებას, სამთავრობას და კერძო სექტორს დიდი მადლობა გადავხადოთ, რადგან ბოლო ერთი კვირა ძალიან ესე ვთქვათ შრომატევადი სამუშაო გავწიეთ მათთან ერთად და უკვე უახლოეს მომავალში ძალიან კონკრეტული გენგეგმა წარდგება, რომელიც რა თქმა უნდა ყველასთვის პირველ
პირველ რიგში მეწარმეებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორედ მოხდეს ყველაფრის დაგეგმარება, რათა მათი ბიზნეს საქმიანობებისათვის რაღაცა დაბრკოლებაც არ იყოს. პირიქით, რაც შეიძლება მეტი გამარტივება არის საჭირო. მე აღნიშნე, რომ ჩვენ ვნახეთ პომპენის ინდუსტრიული ზონა, იცით, რომ ძალიან ბევრი სხვა ზონაც ვნახეთ და ვცდილობთ გაცილებით კიდე იმათაც გაუსწროთ რაღაცა კუთხით, ინოვაციების კუთხით, ბიზნეს პროცესების კუთხით. ის გამოცდილება იყოს, მაგრამ იგივე არ გავაკეთოთ, კიდე უკეთესი გავაკეთოთ, რადგან კონკურენცია საკმაოდ მაღალია და ჩვენ ისევ და ისევ კონკურენციას არ უწევთ საქართველოში რომელიმე ადგილს, ჩვენ კონკურენციას უწევთ საერთაშორისო პროექტებს, ვუწევთ კონკურენციას სხვა ქვეყნებს და სწორედ მთავარი მიზანია, რომ შევქმნათ ისეთი პროდუქტი, რათა ჩვენ შევძლოთ ამ ქვეყნებიდან დავაინტერესოთ საერთაშორისო კომპანიები და საქართველოს იყოს, ესე რომ ვთქვათ, წარმოების ჰაბი. დარწმუნებულია, რომ ეს აუცილებლად მოხდება და აუცილებლად მოვახერხებთ, რომ ამ მიზანს მივაღწიოთ. მადლობა მინდა გითხრათ და გელოდებით უკვე ამ მოკვლევის დასრულების შემდეგ ამავე სტუდიაში არა მხოლოდ საქართველოში, იმისაც რომ ვისაუბროთ იმ შედეგებზე, რომელიც თქვენ მუშაობის შედეგად მიიღეთ. მადლობა ქით იმისაც რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს და არჩეულებრივი ქართულისათვის მადლობა. ნელო სწავლობენ ქართულსაც ყოველთვის ერთად. დიდი მადლობა. მადლობა. ერთკვირიანი ვიზიტი პრინციპში ამით შეგვიძლია რომ დასრულებულ, თქვათ რომ დაასრულდა შეჯამება გქონდეს, მაგრამ რამდენი ხანი გაგრძელდება კიდევ საქართველოში მუშაობა? სტუმრები ხვალ მიემგზავრებიან, თუმცა 6 თვიანი არის ჩვენი თანამშრომლობის პირველი ეტაპი და ამ 6 თვეში, როგორც უკვე აღნიშნეთ, კონკრეტული მასტერპლანი, კონკრეტულად შესწავლა რომელი იაპონური კომპანიები, კონკრეტული ვიზიტები იაპონური კომპანიების მხრიდან საქართველოში განხორციელდება და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ხელს შეუწყობს, რომ ჩვენთან საწარმოო პოტენციალი კიდევ უფრო განვითარდეს და საერთაშორისო სტანდარტების, ესე რომ ვთქვათ, საწარმოებმა დაიმკვიდრონ თავის საქართველოში. პირობას რომ ყველა მსახიობთან დაკავშირებით იქნებით საქმის კურსში. მადლობა ქეთი, ქეთი ბოჭორიშვილი, ანაკლიის აღმასრულებელი დირექტორი და იაპონური დელეგაციის წარმომადგენლები, პოემპენ სეზის წარმომადგენელი და ასევე ნიპონ კოე and company-ის წარმომადგენელი იყვნენ საქმიანი დილის სტუმრები. ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველოდება, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ამ წლის იანვარ-აგვისტოში 964 მილიონი ლარი დახარჯა. აქედან საბიუჯეტო სახსრებზე 629 მილიონ 300.000 ლარი მოდის, კრედიტებზე 322.5 მილიონი ლარი, გრანტებზე კი 12 მილიონ 300.000 ლარი. ინფორმაცია ფინანსთა სამინისტროს სახელმწიფო ხაზინის ვებ-გვერდზე განთავსდა. 2019 წლის აგვისტოში საქართველოში სასტუმროების ფასები საშუალოდ 2.4%-ით შემცირდა. 3-4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ღირებულება 5.3%-ით არის შემცირებული, ხოლო გესტჰაუსების შემთხვევაში კი კლება 3.1%-ია. ანალიტიკა გამოქვეყნდა შესაბამისი სამსახურების მხრიდან. საპარტნიორო ფონდი და სინსორის საინვესტიციო პროექტების დაფინანსების გეგმაზე უნდა მოგიყვეთ. ჩინეთის მხარე მზად არის საქართველოში ჩინური ინვესტიციების მოზიდვის ხელშეწყობა უზრუნველყოს. ფონდი სინსორი ქართულ და ჩინურ პროექტებს კოორდინაციას და მხარდაჭერას ერთობლივად გაუწევენ, ასევე ერთობლივად იმუშაობენ ერთი სარტყელი ერთი გზის ინიციატივის ფარგლებში. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა სემეკის თავმჯდომარის თანამდებობაზე დავით ნარმანიას კანდიდატურას გუშინ მხარი დაუჭირა. იქამდე იყო განხილვა, რომლის დროსაც დეპუტატებმა გეგმებთან ერთად სატარიფო პოლიტიკაზე დასვეს შეკითხვები. კანონმდებლებს აინტერესებდათ ენერგეტიკის სექტორში დაგეგმილ რეფორმებს რა გავლენა ექნება სამომხმარებლო ტარიფზე. წლის ბოლომდე სემეკი ახალ სამომხმარებლო ტარიფს დაადგენს, მიუხედავად ლარის გაუფასურებისა. დავით ნარმანია ამბობს, რომ ტარიფების განსაკუთრებულ ზრდას არ ელოდება. ბუნებრივი გაზის სექტორის კომპანიებს უწევთ გეგმიური ტარიფების გადახედვა, თუმცა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით და ამ ეტაპზე არსებული მდგომარეობით ზრდასთან დაკავშირებით რაიმე სახის ასე თქვა განსაკუთრებული მოლოდინი არ არსებობს. ვნახოთ, ეს არის ბუნებრივი პროცესი, როცა სემეკის შესაბამისი სამსახურები ნაკეთებენ წარმოდგენილი განაცხადების შეფასებას, კალკულაციას და ამის შემდეგ ცოტა მოგვიანებით იქნება საკითხი ცნობილი, თუმცა რაღაცა განსაკუთრებული ზრდა ჩემი აზრით მოსალოდნელი არ არის.
ერთ-ერთი მთავარი საკითხი გუშინდელ სხდომაზე სამომხმარებლო და კერძო სექტორის განსაკუთრებით მსხვილი მწარმოებლების ტარიფები იყო. პარლამენტში ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ ახალი კანონის განხილვა იგეგმება, რაც სამომავლოდ კონკურენტული ბაზრის ახალ მოდელს განსაზღვრავს. როგორ აისახება ეს ფაქტი რიგით მომხმარებელზე, ამასთან დაკავშირებით დავით ნარმანიას განმარტება მოისმინეს დეპუტატებმა და მან თქვა, რომ ტარიფზე გავლენას რამდენიმე კომპონენტი ახდენს. მაგალითად, წნეხ სისტემაში დანაკარგის შემცირება ამსუბუქებს, ვალუტის გაუფასურება კი პირიქით უარყოფითი ფაქტორია. არის ფაქტორები, რომლებიც დადებითად მოქმედებს, ანუ ტარიფზე ზეწოლა არ ხდება, ეს არის მაგალითად თქვათ, იგივე სისტემაში დანაკარგების შემცირება, რომელზეც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ და იგივე თქვათ საინვესტიციო პროექტები, რომლებსაც ვითანხმებთ ზუსტად იმ მიმართულებით, სადაც დანაკარგები მეტია. არსებობს მეორე მხარეს ფაქტორები, რომლებიც დამძიმებას იწვევს. ეს არის ის, თქვათ, მაგალითად ელექტროენერგიის სექტორში თუ ჩვენ გენერაციის შემდგომ განვითარებაზე აქტიურად არ ვიმუშავეთ, ეს უკვე მოქმედებს და მომავალშიც, ასე თქვათ, გააგრძელებს ტარიფზე უარყოფით მოქმედებას, ესევე როგორც ვალუტის კურსთან დაკავშირებული საკითხები, ელექტროენერგიის იმპორტის და გაზის იმპორტის ნაწილში კურსზე დამოკიდებულება ასევე არის ფაქტორი, რომელიც მოქმედებს ტარიფებზე. გარდა ამისა, ნარმანიას ენერგეტიკის სექტორში არსებულ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევაზე, ენერგორესურსების ზრდასთან ერთად ადგილობრივი გენერაციის ობიექტების არასაკმარის რაოდენობაზეც მოუწია, რომ კანონმდებლობის წინაშე ესაუბრა. და აქტიური მუშაობა იმაზე, რომ გაჩნდეს მეტი შიდა რესურსი, იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. მაქსიმალური ჩართულობა საზოგადოებასა და ასე თქვათ ინვესტორ კომპანიებს შორის, რომლებსაც აქვთ ინიცირებული ცალკეული პროექტები და გაჩერებულია მოსახლეობის პროტესტის გამო. მაქსიმალურად ასე თქვათ პოზიციების დაახლოება და მეტი გენერაციის ობიექტების შექმნა, მათ შორის განახლებადი იქნება ის ასე თქვათ ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელზეც ყველა ერთად და აქტიურად უნდა ვიმუშაოთ. ვარდნილის და ენგურის ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაცია წელს ვერ განხორციელდება, რამაც ეკონომიკის სამინისტროს ასიგნებები შეამცირა. ამის შესახებ საქართველოს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონში ცრულების შედანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტში აღნიშნული, რომელიც პარლამენტს წარედგინა. კანონის პროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროსთვის გათვალისწინებული ასიგნება 116.9 მილიონი ლარით მცირდება, რის ერთ-ერთ მიზეზად ის სახელდება, რომ სამინისტროს ასიგნებებში გათვალისწინებული ელექტროგადამცემი ქსელების ვარდნილისა და ენგურის ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაციის პროექტის ათვისების ტენდენციიდან გამომდინარე ხდება რესურსების გამოთავისუფლება. ჩვენი მიზანია, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში თითოეულმა მოქალაქემ დაინახოს თავისი თავი, ჰქონდეს განცდა, რომ ეს მისი ბიუჯეტიც არის, რომელიც მისი გადასახადებისგანაც შედგება. ეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე გუშინდელ ბიუროს სხდომაზე თქვა, არჩილ თალაკვაძემ კომიტეტებს თავის მხრივ მოუწოდა, რომ დამატებით იმსჯელონ, რა დამატებითი ღონისძიებები შეიძლება გააკეთონ, რომელიც ახალი ბიუჯეტის ფორმირების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობას ხელს შეუწყობს. საქართველოში ონლაინ პლატფორმა ყურძნის ბირჟა გამოჩნდა. ამ პროექტის ხელმძღვანელის გიგა გოთოშიას განცხადებით კი პლატფორმა სულ რაღაც ერთი კვირაა, რაც ჩაიშვა და ვებგვერდზე თავად მევენახეებს აქვთ საშუალება, რომ დეტალურად დაწერონ რა ჯიშის და რაოდენობის ყურძენი აქვთ გასაყიდი, სად მდებარეობს ვენახი, რა ღირს 1 კილოგრამი ყურძენი და როდის უნდა მოიკრიფოს მოსავალი. მისივე თქმით, ონლაინ პლატფორმაზე დარეგისტრირება ნებისმიერ მსურველს შეუძლია და ის სრულიად უფასოა. რაც შეეხება განცხადებების რაოდენობას, ამ დროისთვის ბირჟაზე ინფორმაცია 100-ზე მეტ მევენახეს აქვს განთავსებული, თუმცა როგორც გოთოშია განმარტავს, განცხადებების დადება არა მხოლოდ მევენახეებს შეუძლიათ, არამედ ყურძნის შეძენის მსურველებსაც. სოფლის ყველაზე გავლენიანი ბიზნეს გამოცემა Forbes 2019 წლის მსოფლიოს საუკეთესო ბიზნეს სკოლების რეიტინგს აქვეყნებს, რა კარიერული განვითარების შესაძლებლობებს გვაძლევს წამყვან უნივერსიტეტებში სამაგისტრო პროგრამების გავლა და ასე შემდეგ. რამდენად გვიღირს იმ საფასურის გადახდა ამა თუ იმ პრესტიჟულ უნივერსიტეტში სამაგისტრო პროგრამისათვის და სად გვირჩევს სწავლას Forbes-ი. ანუკა ჯოხაძე მოგუყვება დილიდან ამ ყველაფერზე. ანუკა დილა მშვიდობისა. ანა დილა მშვიდობისა. იმ კითხვებს, რაც ჩვენ დასვი ზუსტად პასუხობს Forbes-ის სტატია და ის რეიტინგი, რომელიც ბიზნეს გამოცემამ რამდენიმე დღის
დღის წინ გამოაქვეყნა. ღირდა თქვენი MBA ამათ. ეს ის კითხვაა, რომელიც გამოცემამ რეიტინგის შედგენისას ყოველ რესპონდენტს დაუსვა. საერთო ჯამში კი 100 ბიზნეს სკოლის 17500 კურსდამთავრებული გამოიკითხა. იმისთვის, რომ გარკვეულიყო, რამდენად წარმატებული იყო სტუდენტების მიერ განხორციელებული ინვესტიცია სწავლაში, Forbes-მა კურსდამთავრებულების საშუალო ხელფასები გამოიყენა. ანუ როგორი ანაზღაურების მიღება შეძლეს მათ უნივერსიტეტის დამთავრებიდან 5 წელიწადში. ახლა კი მგონი უკვე დროა გადავიდეთ მსოფლიოს წამყვანი ბიზნეს სკოლების რეიტინგზე, რომლის სათავეშიც ჩიკაგოს უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლაა, რომელიც 1898 წელს დაარსდა. 2018 წლის კურსდამთავრებულებს შორის 95.5%-მა 3 თვის განმავლობაში მოახერხა სამუშაოს მოძიება. ხოლო რაც შეეხება ანაზღაურებას, როგორც ჩიკაგოს უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებულები ამბობენ, მათი საშუალო ანაზღაურება დაახლოებით 130,000 ამერიკული დოლარია. გავიგეთ, მაგრამ საინტერესო რა ღირს ამ უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლაში სამაგისტრო პროგრამის გავლა? ანა, საინტერესოსთან ერთად აუცილებელი კითხვაც დასვი. ჩიკაგოს უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლაში სწავლა მაგისტრანტებს დაახლოებით 159,000 ამერიკული დოლარი უჩნდებათ. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებმა სულ რაღაც 3 თვის ჭრილში საკმაოდ მაღალ ანაზღაურებადი სამსახურები იპოვნეს, მგონი გასაკვირი არც არის. მეორე ადგილზეა სტენფორდის უნივერსიტეტი, სადაც მოხვედრა ბევრს სურს, მაგრამ სამწუხაროდ არც თუ ისე ბევრი ახერხებს ამ უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებული იყოს. სტენფორდში მოხვედრის მსურველების მხოლოდ 6% ირიცხება ბიზნეს სკოლის სამაგისტრო პროგრამაზე. 2018 წლის კურსდამთავრებულების თქმით, მათი საშუალო ანაზღაურება 150,000 ამერიკულ დოლარს უტოლდება. სამეულშია ილინოისის შტატის კელოგის მენეჯმენტის სკოლაც. კელოგის უნივერსიტეტი ერთ-ერთია იმ უმაღლეს სასწავლებლებს შორის, რომლებიც სტუდენტებს 20 ქვეყანაში 37 სხვადასხვა გაცვლით პროგრამას თავაზობს. სწავლის ღირებულება ამ უმაღლესი სასწავლებლის შემთხვევაში 150,000 ამერიკულ დოლარს აჭარბებს. ხოლო კელოგის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულების 92% ახერხებს სამუშაოს მოძიებას, სადაც საშუალო ანაზღაურება დაახლოებით 130,000 ამერიკული დოლარია. საინტერესო უნდა იყოს სტატისტიკა იმის შესახებაც, რა სფეროში საქმდებიან ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები უმეტეს შემთხვევაში. ანა, Forbes-ის სტატიაში ვკითხულობთ, რომ კელოგის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები ძირითადად საკონსულტაციო კომპანიებში არიან დასაქმებულები, თუმცა დიდი წილი მოდის ასევე ისეთ სფეროებზე, როგორებიცაა მარკეტინგი და ფინანსები. ერთ-ერთი კომპანია კი, სადაც ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულების უმეტესობა მუშაობს, Deloitte-ია. სამეულში ვერ მოხვდა, მაგრამ მეოთხე ადგილს მაინც გამოკრა ხელი ჰარვარდის ბიზნეს სკოლამ. ჰარვარდის ბიზნეს სკოლა ისეთმა ცნობილმა ადამიანებმა დაამთავრეს, როგორებიც არიან მაიკლ ბლუმბერგი, ჯორჯ ბუში, შერილ სენდბერგი. რაც შეეხება საფასურს, რასაც აქ სწავლის მსურველები იხდიან. ჰარვარდის ბიზნეს სკოლაში სწავლა 161,400 ამერიკული დოლარი ღირს, ხოლო ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულების 82% დასაქმებულია. მათი საშუალო წლიური შემოსავალი კი 140,000 ამერიკული დოლარია. და ბოლოს საუკეთესო ბიზნეს სკოლების ხუთეულს პენსილვანიის უნივერსიტეტი ასრულებს, სადაც გადასახადი 158,000 ამერიკულ დოლარს აჭარბებს, ხოლო დასაქმების მაჩვენებელი 95%-ია. პენსილვანიის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულების საშუალო წლიური ანაზღაურება კი დაახლოებით 130,000 ამერიკული დოლარის ტოლია. ასე რომ ასეთია მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ბიზნეს გამოცემის Forbes-ის მოსაზრება მსოფლიოს წამყვან ბიზნეს სკოლებთან დაკავშირებით, სადაც სწავლის ღირებულება არც თუ ისე დაბალია, მაგრამ გონი ყველა უკვე დიდი ხანია ვთანხმდებით, რომ სწავლაში ჩადებული ინვესტიცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რომელიც ჩვენი წარმატებული კარიერის გარანტიას გვაძლევს. აქვე დავამატებ, რომ Forbes-ის რეიტინგის სრული ვერსიის ნახვას კიდევ უფრო ჩაშრილად BMG-ის ვებგვერდზეც შეძლებთ. Ბევრ საინტერესოც წაიკითხავთ BM-წერტილი-ჯიზე და რა თქმა უნდა ნახავთ იმ მასალასაც, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ახლა უკვე მარიამ ადამიო და ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობენ. კარგი მოსასმენი არის ყველაზე წარმატებული უნივერსიტეტების შესახებ ინფორმაცია, მაგრამ ხშირ შემთხვევაში სწავლის საფასურის გადახდა მთავარ პრობლემას წარმოადგენს ამა თუ იმ სტუდენტისათვის და ეს მხოლოდ საქართველოში არ არის პრობლემატური საკითხი. თუმცა ზოგიერთ ქვეყანაში შესაძლებელი არის, რომ თანადაფინანსების პროგრამების დახმარებით ახალგაზრდებმა სწავლა ფაქტობრივად უფასოდ მოახერხონ. სად და როგორ ამას უკვე ლევანი და მარიამი გვეტყვიან დილამშვიდობისა. ანა, ევროპის მასშტაბით უფასოდ უმაღლესი განათლების მიღება 7 ქვეყანაშია შესაძლებელი, მათ შორის შვედეთში, სადაც 30-ზე მეტი უმაღლესი სასწავლებელია და აქედან მე-13 უნივერსიტეტი. შვედეთზე მოდის წილობრივად ყველაზე მეტი უცხოელი სტუდენტი ევროპაში. ამის მიზეზი კი, რა თქმა უნდა, მისი ხელმისაწვდომობაა. აქ უმაღლესი სწავლა უფასოა შვედეთისა და ევროკავშირის მოქალაქეებისთვის. დანიას საინტერესო განათლების სისტემა აქვს დოქტორანტურის ნაწილში. უმაღლესი განათლება სუბსიდირდება ბაკალავრიატისა და მაგისტრატურის ეტაპებზე, ხოლო დოქტორანტურაზე მსურველმა სპონსორი თავად უნდა იშოვოს.
მუშაობს. ქვეყანაში სხვადასხვა ტიპის უმაღლესი სასწავლებლებისა და დანიას მთლიანი შიდა პროდუქტის 0.6% ხარჯავს უმაღლესი განათლების სუბსიდირებაზე. რაც შეეხება ტოპ უნივერსიტეტებს, ესენია დანიის ტექნიკური უნივერსიტეტი, კოპენჰაგენის, არუსის, ალბორგის და კოპენჰაგენის IT უნივერსიტეტები, რომლებიც ყველაზე პრესტიჟულად და სასურველად ითვლება. ფინეთი კი კიდევ ერთი ქვეყანაა, სადაც უმაღლესი განათლება სრულად ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან, ის ხელმისაწვდომია ადგილობრივებისთვის და ევროკავშირის მოქალაქეებისთვის, ასევე სტუდენტებისთვის, რომლებიც გასulit პროგრამებში მონაწილეობენ, აქვე დავამატები იმასაც, რომ ფინეთი გამოყოფს იმდენ გრანტს, რამდენიც საკმარისია როგორც სწავლისთვის, ისე ყოველდღიური ხარჯებისთვის. შემდეგი ირლანდია, სადაც უმაღლეს განათლების მესამე დონეს ეძახიან, მისი დამთავრების შემდეგ კურსდამთავრებულს ბაკალავრის წოდება ენიჭება, აქ უმაღლესი განათლების მიღება შესაძლებელია უნივერსიტეტებსა და სხვადასხვა კოლეჯებში. ამ ქვეყანაში 196,000 სტუდენტი სწავლობს, რომელთაგან 11,000 უცხოელია. თავად 16,000 ირლანდიელი სტუდენტი კი საკუთარი ქვეყნის ფარგლებს გარეთ სწავლობს. გამომდინარე იმ ეკონომიკური პროგრესიდან, რასაც ქვეყანამ ბოლო 5-10 წელიწადში მიაღწია, ბუნებრივია, რომ საგანმანათლებლო სისტემა საკმაოდ განვითარებული და მოთხოვნადია. რაც შეეხება ნორვეგიას, ქვეყანა საკუთარი მთლიანი შიდა პროდუქტის 1,3% ხარჯავს უმაღლეს განათლებაზე გამოყოფილ სუბსიდირებაზე. ნორვეგიის ყველა უნივერსიტეტში არის საერთო საცხოვრებელი, სპორტული დარბაზები და ბიბლიოთეკები. სახელმწიფო არა მხოლოდ სწავლის მაღალ ხარისხზე ზრუნავს, არამედ სტუდენტების დასვენებაზეც. კიდევ ერთი ქვეყანა, სადაც უმაღლეს განათლების მიღება უფასოა, ეს არის ისლანდია. ოღონდ ქვეყნის მოქალაქეებისთვის მხოლოდ, თავად ბევრი ისლანდიელი სტუდენტი კი საზღვარგარეთ სწავლობს, თუმცა უფასო უმაღლესი განათლება არ უნდა გაგუკვირდეს თუ გადახვედათ ქვეყნის მოსახლეობის რაოდენობას, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ 340,000-ია, შესაბამისად მისი დაფინანსებაც გაცილებით მარტივია. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი კი ჯამში $24 მილიარდ შეადგენს. და ბოლოს ჩეხეთი. ამ ქვეყანაში უმაღლესი განათლება უფასოა, თუ კი განათლებას იღებთ მხოლოდ ჩეხურ ენაზე. აქ განაცხადს ოქტომბრიდან თებერვლამდე ავსებთ, ხოლო გამოცდებს მაისში აპარებთ. ამ ქვეყანაში 28 უმაღლესი სასწავლებელია, სადაც განათლებას სახელმწიფო აფინანსებს სრულად. ნამდვილია, რომ ბევრ ქართულ სტუდენტს მოუნდება ამ ქვეყნებში წასვლა და წარმატებები მათ. თუმცა აქ ჩეხური გადამწყვეტი მნიშვნელობის იყო. ზოგადად ნებისმიერ უმაღლეს სასწავლებელში მოსახვედრად საერთაშორისო ვთქვათ ასპარეზზე ინგლისური ენის ცოდნა მნიშვნელოვანი და საჭირო არის და მათ შორის ისეთ უნივერსიტეტებში მოსახვედრად, სადაც ფაქტობრივად დაფინანსება არ გჭირდება და შესაძლებელი არის, რომ ამ უფასო შესაძლებლობით ისარგებლოთ. ნებისმიერ შემთხვევაში ინგლისური ენა გადამწყვეტი მნიშვნელობის არის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ ეს განათლება იყოს ისეთი ხარისხით მიღებული, რომ მით უმეტეს სწავლის გაგრძელება პროფესიულ დონეზე შეძლოთ. ამ სასწავლო ნაწილში კი ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ თავად ცენტრი იყოს მოწყობილი ისე, რომ ენის ათვისება სრულად მოახერხოთ. ნილ ონგურაშვილი ცდილობდა გაერკვია ყველა მიმართულებაში, რაც სასწავლო ცენტრებისთვის მნიშვნელოვანია და ამისათვის სტუმრობდა ენების ცენტრ ელსის, სადაც გააცნეს ის ძირითადი პრიორიტეტები, რომელიც ყველა ცენტრს უნდა ჰქონდეს იმისათვის, რომ სრულფასოვნად შეისწავლოთ ენა. უცხოენების შემსწავლელი ცენტრების რაოდენობა საქართველოში მზარდია და შესაბამისად კონკურენციაც იმატებს. ბაზარზე წლების მანძილზე სტაბილურად ყოფნა და განვითარება ასეთი ცენტრებისათვის მთავარ ღერძს წარმოადგენს. უცხოენების ცენტრ ელსიში ზუსტად იციან, რას მოითხოვს მათგან ბაზარი და შესაბამისადაც მოქმედებენ. მთავარი, რაც ცენტრს უკვე 10 წელია სიამაყის და სტაბილურობის შეგრძნებას აძლევს, ეს პროფესიონალიზმია. სწორად შერჩეული პედაგოგები და ის მოსწავლეები, რომლებსაც არ ეშინიათ საერთაშორისო პროგრამებში მონაწილეობის მიღება. ცენტრის დაფუძნებიდან 10 წლის თავზე თამამად შეიძლება ითქვას, რომ ცენტრის ჩვენი წამოწყება წარმატებული აღმოჩნდა რიგი მიზეზების გამო. ეს აზრი არ არის დაფუძნებული ჩვენს სუბიექტურ აზრზე ან კომერციულ ინტერესებზე. ამას ადასტურებს ამ სფეროში მიღებული უამრავი წარმატებული ჯილდო და ის წარმატებული მოსწავლეები, რომლებიც ჩვენთან ერთად აღწევენ დასახულ მიზანს. ყველა პედაგოგი ორიენტირებულია მოსწავლეზე, რომ ყველა მოსწავლე ჯგუფური მეცადინეობის შემთხვევაში მით უმეტეს იყოს ჩართული საგაკვეთილო პროცესში, არ იყოს დიფერენციაცია ძლიერი სუსტი საშუალო მონაცემების ბავშვებს შორის. ყველა მასწავლებელი ორიენტირებულია, რომ გავიდეს შედეგზე. შედეგებზე ორიენტირებული პედაგოგები ცენტრისთვის უმთავრეს პრიორიტეტად სახელდება, რადგან აქ ზუსტად ესმით ის შედეგი, რომლის დადებაც პროფესიონალ პედაგოგს შეუძლია. ის წარმატებები, რაც უცხოენების ცენტრმა ელსიმ 10 წლის განმავლობაში საკუთარ პორტფოლიოში დააგროვა, იმ შეკრული მიზანზე და გამარჯვებაზე ორიენტირებული გუნდის დამსახურება, რომელსაც ელსი აერთიანებს, რადგან აქ ყველა პედაგოგი უნდა ფლობდეს ისეთ საერთაშორისო სერტიფიკატს, რომელიც ადასტურებს პედაგოგის პროფესიონალიზმს, რომ ის
ასწავლის ენებს ისეთი თანამედროვე მეთოდებით, რომელსაც ევროპა და ამერიკა აღიარებს. შესაბამისად, ელსის ყველა პედაგოგი ფლობს CLDA-ს, ანუ კემბრიჯის უვადო მასწავლებლის დამადასტურებელ სერტიფიკატს. ცენტრი იყენებს თანამედროვე მეთოდებს, რაც მოიცავს თავისთავში გულისხმობს ენის უნარჩვევების, 4-ვე ენის უნარჩვევების განვითარებას და ეს არაცალ-ცალკე, არამედ ინტეგრირებულად. ასევე მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საგაკვეთილო პროცესი იყოს მოსწავლეზე ორიენტირებული, მის მოთხოვნებზე და მიზნებზე ორიენტირებული, ყავს სხვადასხვა ასაკის და სხვადასხვა ეროვნების, სხვათა შორის მოსწავლეები, სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, რომლებიც გაცვლით პროგრამებში მონაწილეობას სურთ და ამისთვის საჭიროა გარკვეული დონის ინგლისურის ცოდნა. ჩემი როგორც პედაგოგის დამოკიდებულება ცენტრში მუშაობის მიმართ არის განსაკუთრებული, ვინაიდან ყოველდღიური შეხება პედაგოგებთან და მოსწავლეებთან სავსეა დადებითი ემოციებით, სამსახურში გატარებული ყოველდღიურობა არის სასიამოვნო რუტინა. ელსის გუნდისთვის მნიშვნელოვანი არის საქმისადმი პროფესიონალური დამოკიდებულება. იმისათვის, რომ ბაზარზე მუდმივად მოთხოვნადები იყვნენ, გარდა უცხო ენებისა, ის ცოდნა, რომელიც გუნდს წლების მანძილზე დაუგროვდა, აძლევთ ამბიციას, რომ ეროვნული გამოცდებისათვის ყველა ის საჭირო საგანიც ასწავლონ, რომელსაც ეროვნული გამოცდები აბიტურიენტებისაგან ითხოვს. ელსისში პრიორიტეტი საბოლოო შედეგია, რომელსაც არაერთი სერტიფიკატიც ადასტურებს. წინა სამშაბათს დაპირებული თემით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი ევა ბოჭორიშვილთან. რამდენიმე დღის წინ განახლებულ ანგარიში საქსტატმა მიუთითა, რომ 2019 წლის პირველ 8 თვეში ქართული ექსპორტის მოცულობა 2 მილიარდ 411 მილიონი 600.000 დოლარი იყო, რაც წინა წელთან მიმართებით 12%-იან ზრდას ნიშნავს. მაგრამ ამავე ანგარიში დეტალურად თუ ჩავიხედავთ, აი ასეთ სურათს მივიღებთ. ქვეყნის წმინდა ექსპორტი რეექსპორტის გარეშე არის 916.9 მილიონი დოლარით ნაკლები და შეადგენს მილიარდ 495 მილიონი 100.000 დოლარი. შესაბამისად, რეექსპორტზე ქართული ექსპორტის 38% მოდის. წმინდა ექსპორტის ზრდა კი მთლიანი ექსპორტის ზრდაზე ნაკლები იყო და მან 2.4% შეადგინა. ძირითადი საქონელი, რომელიც საქართველოდან რეექსპორტის სახით გადის, ეს არის სპილენძის მადნები და კონცენტრატები და მსუბუქი ავტომობილები. როგორ ნაწილდება წილობრივად ამ მიმართულებით სასაქონლო ჯგუფების სხვა დანარჩენ მიმართულებებს და რა ტიპის რეექსპორტია ჩვენი ექსპორტის წილში, დეტალურად ჩავშლით მონაცემებს ევა ბოჭორიშვილთან ერთად. კალტენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. ევა დილა მშვიდობისა და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. ერთი კვირის თავზე ვასრულებთ პირობას. პრინციპში შეგვიწყო ხელი იმანაც, რომ საქსტატის განახლებულ მონაცემებზე შეგვიძლია რაღაცა სიახლეებიც გავუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. პრინციპში ორი ძირითადი მიმართულება ეს არის მადნები და კონცენტრატები და მსუბუქი ავტომობილები დავასახელებ, მაგრამ რა წილი უკავიათ მათ და რა არის სხვა დანარჩენი საქონელი და რამდენ შეგვიძლია რომ მაინც გაუმჯობესებაზე ვისაუბროთ, როდესაც ფაქტობრივად კლებას აჩვენებს ჩვენი ექსპორტი ზრდის ფონზე. კი ბატონო, ანუ როგორც ახსენე, ანუ რეექსპორტს ჩვენს ექსპორტში საკმაოდ დიდი წილი აქვს და დომინანტი წილი აქვს, ანუ წლების განმავლობაში იყო პერიოდები, როდესაც ავტომობილები იყო პირველ ადგილზე, რომელიც ერთადაც აზერბაიჯანში გადიოდა და 2013 წლიდან არის, რომ აი რაც ახსენე, ახალი საქონელი არის რეექსპორტში, ეს არის სპილენძის მადნები და კონცენტრატები და კიდე დავამატებ მედიკამენტებს, რომლის დიდი ნაწილიც არის რეექსპორტი და ასევე დავამატებ სიგარეტებს, რომლის რეექსპორტიც ასევე ძირითადად აუცილებლად განვარტყოთ, რომ რეექსპორტი ანიშნავს, რომ ან ძალიან ცუდია ეს, ან რაღაცა თქვათ, უბრალოდ არ რჩება იმდენი თანხა რეალურად ქვეყანაში, რაც წმინდა ექსპორტის შემთხვევაში. აქ წარმოებული პროდუქციიდან უფრო მეტ შემოსავალს იღებს ქვეყანა, აი როგორც არის მაგალითად ღვინო და რეექსპორტის საქონელზე, ანუ ეს დამატებული ღირებულება, რასაც მინდა, რა ვალუტაც შემოედინება, უფრო ნაკლებია ქვეყნისთვის. ეხლა რომ სანამ შევხედავდეთ აი ეს თვითონ კატეგორიების მიხედვით, მინდა რომ ძირითად საექსპორტო ბაზრებზე გავამახვილო ყურადღება. ანუ აგვისტოში, აი ეხლა აგვისტოს ძირითადი ექსპორტის და განაპირობა მანქანების და სპილენძის დამ და ეს ძალიან კარგად ჩანს თვითონ ბაზრების მიმართულებითაც. ანუ პირველ ადგილზე ექსპორტის კუთხით, ანუ ექსპორტის მიმართულებით არის აზერბაიჯანი და სომხეთი, მესამე ადგილზეა რუსეთი და აგრეთვე გამოვყოფდი ბულგარეთის და რუმინეთის მიმართულებით ექსპორტის მნიშვნელოვან მატებას აგვისტოს თვეში, რომ ამ ქვეყნების მიმართულებით, ანუ ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა
გამოახდინა ექსპორტის ზრდა და ეს ერთადად უკავშირდება სპილენძის მადნების და კონცენტრატების რეექსპორტის ზრდას. დაახლოებით 30%-იანი ზრდა იყო ბულგარეთის შემთხვევაში, მე მგონი. კი, ძალიან დიდი ზრდა არის რუმინეთის შემთხვევაში, დაახლოებით 1000% და ბულგარეთის შემთხვევაში კი ანუ მნიშვნელოვანი ტემპებით დაახლოებით 250%-ით გაიზარდა ბულგარეთის მიმართულებით ექსპორტი. ეხლა თვითონ 8 თვე რო შევაჯამოთ აქვე ექსპორტის მიმართულებით რა ხდება, ანუ როგორც აღუნიშნე აგვისტოში გვაქვს აზერბაიჯანი, სომხეთი პირველ ადგილზე, თუმცა 8 თვეში რო შევხედოთ, რუსეთია პირველ ადგილზე, მცირედით ჩამორჩება აზერბაიჯანი და შემდეგ მოდის სომხეთი და დანარჩენი ქვეყნები. რუსეთში რა გაგვაქვს ექსპორტზე ამ 8 თვის ჯამში, რაც ლიდერობას რუსეთში რაც გაგვაქვს ექსპორტზე, ანუ წლების განმავლობაში წესიან პირველ ადგილზე არის ფეროშენადნობები, რომელშიც ზრდა გვაქვს 8 თვეში, რუსეთის მიმართულებით მეორე ადგილზე არის ღვინის ექსპორტი, აქაც 8 თვის ჭრილში გვაქვს ზრდა. ეხლა რომ დაუბრუნდეთ შენ რაც მკითხე რეექსპორტთან დაკავშირებით, ანუ ზოგადად რაც აღნიშნეთ, ანუ მთელი ექსპორტის დაახლოებით 40% არის ხოლმე რეექსპორტი და აქ ძირითადად ჩვენ ვითვალისწინებთ 4 სასაქონლო პოზიციას, ეს არის სპილენძი, მანქანები, მედიკამენტები და სიგარეტები. ეხლა რაც შეეხება თვითონ აგვისტოს თვეში, ანუ მთელი ექსპორტის დაახლოებით 42% იყო სპილენძი და მანქანები. ანუ მარტო ამ ორმა პროდუქციამ შეადგინა ეს მნიშვნელოვანი თანხები და ორივე პროდუქცია გაიზარდა დაახლოებით 60%-ით და ამიტომ ხედავთ ჩვენ მნიშვნელოვან მატებას აზერბაიჯანის და სომხეთის მიმართულებით აგვისტოში, რომლებიც ერთადად მანქანების საქართველოსთან მანქანის იმპორტიორი ქვეყნები არიან და ბულგარეთში და რუმინეთში, სადაც ერთადად ხდება სპილენძის მადნების და კონცენტრატების ექსპორტი. ეხლა თვითონ რაც შეეხება ის სხვა პროდუქციას აგვისტოს მიმართულებით რა ხდება? ანუ ღვინოში გვაქვს ზრდა დაახლოებით 15%, შემდეგ მეოთხე ადგილზე არის მედიკამენტები, აქაც ზრდა არის 5%, აქ მნიშვნელოვანი ნაწილი რეექსპორტია და მეხუთე უმსხვილესი საქონელი, რომელიც ექსპორტზე გავიტანეთ, ეს იყო ფეროშენადნობები და აქ გვაქვს 53%-იანი ზრდა, 53%-იანი კლება. ეხლა თვითონ აი ამ სტრუქტურას რო შევხედოთ, ანუ რო გამოვრიცხოთ რეექსპორტი, სასაქონლო სტრუქტურიდან პირველ ადგილზე არის ღვინო და მეორე ადგილზე არის ფეროშენადნობები, ის რაც იწარმოება საქართველოში, რომელიც ამ ჯამურ სტრუქტურაში რო შევხედოთ, მესამე და მეხუთე ადგილს ზრდა აქვს და ფეროს ამ შემთხვევაში კლება დაუფიქსირდა. კლება აქვს. ეხლა თვითონ რო შევხედოთ აი ამ პროდუქციას, აღნიშნე რომ აგვისტოში სპილენძის მადნებს და მანქანებს მოახდინეს მნიშვნელოვანი გავლენა ექსპორტის ზრდაზე. აი ხა სპილენძს აქვს სეზონურობა, ანუ თვიდან თვემდე ვხედავთ რომ ზოგ თვეში იმატებს ექსპორტი, რეექსპორტი ზოგ თვეში იკლებს. აი მაგალითად წელს ყველა თვეში იყოს და კლება გქონა მხოლოდ თებერვალსა და ივნისში. რაც შეეხება მანქანებს, ანუ აქ ყოველ თვე გვაქვს მუდმივი მაღალი ტემპებით ზრდა და ანუ ჯამურადაც 8 თვეში რო შევხედოთ მანქანების რეექსპორტი გაზრდილია დაახლოებით 60%-ით და მეორე ადგილზე არის ჩვენს ექსპორტში. და კიდევ სადაც მუდმივად დაფიქსირდება რეექსპორტის კატეგორია, ეს არის მედიკამენტები, სადაც ანუ როგორც აგვისტოში, ისე 8 თვის განმავლობაში გვაქვს და დანარჩენი საქონელს ანუ ახასიათებს მეტნაკლები სეზონურობა. ანუ ძირითადი საქონელიდან რაც აღნიშნე, ეს ძირითადად რომელიც მუდმივად მზარდია, ეს არის მანქანები და მედიკამენტები. ეხლა ზოგადად ქვეყნების მიმართულებაც აღნიშნე და ჯამურადაც რო შევაფასოთ, ანუ ყველაზე სწრაფად აგვისტოში გაიზარდა ექსპორტი ევროკავშირის მიმართულებით, 77%-იანი დაგვქონა და როგორც აღნიშნე, ეს იყო ბულგარეთის და რუმინეთის მიმართულებით. მათი დამსახურებით ეს ზრდა დსთ-ის მიმართულებით, ანუ რადგანაც აზერბაიჯანში და სომხეთში ქონა მნიშვნელოვანი და აქაც გვაქვს დაახლოებით 10%-იანი ზრდა და კლება გვაქვს სხვა ქვეყნებს, ანუ ყველა დანარჩენში ეს ერთადერთი უკავშირდება, იმიტომ რომ თურქეთში გვაქვს კლება უკვე ბევრი თვეების განმავლობაში და ამერიკის შეერთებული შტატებში ვის მიმართულებით კლება არის და თუ გაქვთ უკვე გამოთხოვილი ამ ნაწილში იგივე თურქეთში გასაგებია რომ ტენდენცია იყო შტატების შემთხვევაში რა ამ განაპირობებად ესეც შეგვიძლია სეზონურობას ან რაღაცა კონკრეტულ პროდუქტს უკავშირებთ ხოლმე ანუ ვიცით ანუ სასუქები აი ეს დაახლოებით ესეთი კატეგორიის საქონელი როცა კლებულობს რომელიც ძირითადად მომხმარებელი ამერიკა არის ანუ ჩვენ შემთხვევაში აი ეს განაპირობებს ხოლმე და გვაქვს ახლა სასუქებში შემცირება გვაქვს აგვისტოს თვეში და ჯამურად 8 თვეში შემცირებულია დაახლოებით 3.7%-ით.
ეხა რომ გადავიდეთ იმპორტის მხარეს, ანუ ექსპორტის ნაწილი, ანუ რომ შევაჯამოთ რეექსპორტის ხარჯზე იზრდება ძირითადად, ანუ რეექსპორტი დაახლოებით 36%-ით იზრდება წლიურად, როდესაც საქართველოში წარმოებული პროდუქცია ჯამურად, როგორც აღნიშნეთ, არის 1.5 მილიონი, ჯამური 2 მილიარდ 400 მილიონი ექსპორტიდან და შედარებით დაბალი ტემპებით იზრდება 2-3%-ით, რასაც ანუ ძირითადად განაპირობებს ღვინის მინერალური წყლების ზრდა და ასე შემდეგ. ახალი მიმართულება რეალურად არ ჩნდება. ანუ აქ გვაქვს ის შემადგენლობა სფეროების, რაც იყო ისტორიულად, ანუ უახლოეს ისტორიაში რაც ჰქონდა, ის რჩება. მიუხედავად იმისა, რომ ანუ ფართოვდება თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებების არეალი, ეს ევროკავშირთან იქნება თუ ჩინეთთან, ანუ ჯერ ეს პოტენციალი არ გვაქვს ათვისებული. ახალი პროდუქტი არ გვაქვს შეტანილი. და ერთადერთი რაც დავინახეთ არის, რომ ბოლო წლებში ახალი რეექსპორტის პროდუქტები აღმოცენდა, ეს იქნება სპილენძი თუ მედიკამენტები თუ სიგარეტი, ანუ ძირითადად ამ მიმართულებით უფრო არის ექსპორტის და რაც სამწუხაროა და ანუ მოლოდინი გვაქვს, რომ საქართველოში წარმოებული პროდუქცია გვექნება ამით და ჩვენს დისიამონებით მოგიყვებით მერე ამას. გაიზრდება. ეხლა თვითონ რაც შეეხება იმპორტს, იმპორტში სიტუაცია იმპორტში გვაქვს კლება დაახლოებით 4% აგვისტოშიც და 4% ჯამურად 8 თვეში. ის ხარჯზე არის ევა ის თუ შეგვიძლია რომ ამ 8 თვის მაგალითად თქვა იმიტომ რომ დოლარის თქვა გაძვირება ახდენს რაღაცა გავლენას და შედარებით ნაკლებად შემოაქვთ ის პროდუქტი რომელსაც დოლარი ყიდულობენ თუ არის თქვა იგივე ტურისტების რაოდენობის კლების გავლენა რა ძირითად ფაქტორები ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს, მაგრამ აი უმნიშვნელოვანესი რასაც ყველაზე დიდი გავლენა აქვს იმპორტის შემცირებაზე ეს არის ნავთობპროდუქტების იმპორტის 20%-იანი ვარდნა და ყოველ თვე ანუ რა შევხედოთ ჩვენ იანვრიდან მოყოლებული აგვისტოს ჩათვლით ამ კატეგორიაში, რომელიც არის უმსხვილესი კატეგორია და ჯამურად 8 თვეში დაახლოებით 470 მილიონი დოლარის იმპორტი განვახორციელებთ ნავთობპროდუქტებს, ეს კატეგორია მუდმივად იგდებს და დიზელმაც და ბენზინმაც ერთნაირად შემცირება არ ჩნდება. ძირითადად ამას განაპირობებს, რომ ანუ ეს დანაზოგები, იმიტომ გვაქვს ნავთობის იმპორტზე, ანუ ძირითადი განმაპირობებელი არის ის, რომ მსოფლიო ბაზარზე ფასები დაეცადა. ყველაზე დიდი, ესე იგი დანაზოგი, როგორც აღმოჩნდა, რასაც ყველაზე დიდი გავლენა აქვს ჩვენს იმპორტის შემცირებაზე არის ნავთობი. ერთი საინტერესო მომენტია კიდევ რომ აი მანქანების იმპორტი, რომელიც ანუ მეორე უმსხვილესი კატეგორია, მიუხედავად იმას, რომ ხედავთ, რომ რეექსპორტში ყოველ თვე მანქანების რეექსპორტში გვაქვს და აქ იმპორტის მხარეს გვაქვს შემცირება მანქანების. თანხობრივად არის შემცირება, ანუ ბევრ რამეზეა დამოკიდებული, შეიძლება აქ უფრო ნაკლები მანქანების შეწყდა ხდება ადგილობრივად და დიდი ნაწილი ხდება მანქანების ხდება რეექსპორტი და ახლა ამასაც უკავშირებს აი საბანკო სექტორში ავტოცესხების შემცირებულია და შეუძლია ვთქვათ, რომ იგივე ამ ლარის გაუფასურების და ასე შემდეგ მოთხოვნა შემცირებულია ავტომობილებზე. ერთ-ერთი იმპორტის შემცირების განმაპირობებელი არის აგრეთვე ტელეფონების იმპორტი, რომელიც წლის დასაწყისიდან მნიშვნელოვნად მცირდებოდა, თუმცა ზოგიერთ თვეებში გვაქვს მატება. ახლა საბანკო რეგულაციებში შეგვიძლია შეგვიძლია ვახსენოთ და იგივე ლარის გაუფასურება. აი კიდევ მნიშვნელოვანი საქონელია, რომელზეც შეიძლება ვისაუბროთ რეგულაციებმა მოახდინეს გავლენა ან ვალუტის გაუფასურებამ, ესეთი არის მაგალითად კონდიციონერები, მაცივერები. თუმცა ამ კატეგორიებში ზრდა გვაქვს. აი კონდიციონერების იმპორტი, სამაცივრე დანადგარების და შემდეგ ანუ ცალსახად ცალსახად იყო შემთხვევაში რაც იყო ამასთან დაკავშირებით რომ ხელმისაწვდომობა იქნებოდა რადიკალურად დაქვეითებული ამას იმპორტის არის რაღაც გარკვეული შემცირებები ხა ეს რაც აღმოჩნდა ბოლო ორი კატეგორია მაცივრები და კონდიციონერები აქვს ზრდა გვაქვს კი იყო რაღაც გავლენა მაგრამ ჯამურად ანუ რო შევაფასოთ იმპორტზე რა ახდენს შემცირების მიმართულებით გავლენას ანუ ძირითადად არის ეს არის ნავთობის მნიშვნელოვანი დანაზოგები ნავთობის იმპორტზე რომელიც ანუ 9-8 თვეში დაახლოებით 100 მილიონი დოლარზე მეტი არის 100 მილიონი დოლარია კლება ეს ამას აქვს ყველაზე დიდი გავლენა და კიდე აი თვითონ რო შევხედოთ აი სად გვაქვს დანაზოგები ან ჯამურად როგორც აღნიშნე ტელეფონების იმპორტი შემცირებულია 6%-ით ხორბლის იმპორტია შემცირებული 8 თვეში 15% ესეც ერთ-ერთი უმსხვილესი კატეგორია თუმცა ხორბლის შემთხვევაში აგვისტოში ის დაქონა მაგრამ 8 თვეში არის შემცირება
შემცირებული და ამას მნიშვნელოვანი გავლენა აქვს იმპორტის დანაზოგებზე და შემცირებული გვაქვს კიდე თამბაქოს იმპორტი 50%-ით 8 თვეში. ეს შეგვიძლია დაუკავშიროთ ერთი მხრივ, რომ ხედავთ, რომ რეექსპორტის მხარეს თამბაქოს რეექსპორტი შემცირებულია და ანუ შესაძლებელი და მეორე შეიძლება დაუკავშიროთ იმ აი კონტრაბანდას, რაც არის აქციებთან დაკავშირებით და აქტიურ საბიუჯეტო ოფისმაც დაადასტურა, რომ აქციისგან შემოსავალი არ არის საპროგნოზოსთან მიახლოებულიც კი შემცირებული გვაქვს წინა წელს და კონტრაბანდა როცა არის ოფიციალურ სტატისტიკაში აღარ ჩანს ამ კუთხით შესაბამისად ზრდა. ესე იგი იმპორტის კუთხით ესე იგი რომ შევაჯამო აი ვთქვათ აგვისტოში რა მოახდინა ყველაზე მეტი გავლენა იმპორტის დაზე ეს ცალსახად არის ნავთობი, შემდეგ მოდის მანქანები და უკაცრავად შემდეგ ანუ რამაც შეამცირა იმპორტი ეს არის სიგარეტები, ყველაზე დიდი გავლენა რაც მოახდინა ნავთობის შემდეგ იმპორტის შემცირებაზე და შემდეგ მოდის მანქანები და სხვადასხვა საქონელი. ესეთი რეალობა გვაქვს და ანუ 8 თვეშიც იგივენაირად ითარგმნება აი ეს ციფრები, რომ ძირითადად იმპორტის შემცირებაზე მოქმედებს ნავთობი, მანქანები, ხორბალი და ასე შემდეგ. ახლა ამ ეტაპზე ანუ როგორც აღნიშნეთ, ანუ ექსპორტის საკმაოდ მაღალი მოცულობა, იმპორტის 20%-იანი კლება იმდენად მაღალი ბაზაა იმპორტში, რომ საბოლოოდ ჩვენი სავაჭრო დეფიციტი წელს არის მნიშვნელოვნად შემცირებული, დაახლოებით 14%-დან მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვაქვს და იმ ფონზე ხა ჩვენ რასაც ვიხედავთ, აი რომ გადავიდეთ მეორე ნაწილზე, ფულადი გზავნილები მნიშვნელოვნად იზრდება და მესამე ანუ რაც წინა კვირაში გამოქვეყნდა მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, ეს არის ტურიზმი, სადაც გვაქვს რაოდენობრივი ზრდა, მაგრამ აგვისტოში იყო 10 და 6 მე მგონი. შემცირება გვაქვს, ანუ ეროვნული ბანკის შეფასებით გვაქვს კლება ტურისტულ შემოსავლებში დაახლოებით 10%, ეს არის 46 მილიონი დოლარი, მაგრამ იმხელა დანაზოგები გვაქვს სავაჭრო დეფიციტში, რომ მთლიანად გადაფარავს იმ დანაკლისებს, ახლა რაც არის ეროვნული ბანკის შეფასების ტურიზმში. ხა ფულად გზავნილებში ახაც გამოვყოფდი, რომ ახლა მნიშვნელოვანი, ანუ წლის განმავლობაში დაახლოებით 8%-ით იზრდება და მნიშვნელოვანი თანხები გენერირდება უკვე 1.1 მილიარდი დოლარის ფულადი გზავნილები მივიღეთ. აქ რასაც გამოვყოფდი, არის ის, რომ ევროკავშირიდან გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა, რუსეთიდან გვაქვს კლება, ეს არიცება ნოემბრიდან მოყოლებული რუსეთიდან მცირდება. ერთადერთი რაც ახალი ტენდენცია არის ის, რომ ერთწლიანი კლების შემდეგ თურქეთიდან გაიზარდა ფულადი გზავნილები დაახლოებით 9%-ით და ესეც არის საბაზო ეფექტი უკვე ამ კლება რო იყო ამოიწურა თურქეთიდან ეს საბაზო ეფექტი უკვე დაბალი ბაზაა და უკვე ჩვენ ხედავთ რომ სტრუქტურა რეალურად რომელი ქვეყნებიდან ირიცხება იგივე ანუ ამერიკიდან იზრდება ისრაელიდან იზრდება და ანუ ევროკავშირის შემთხვევაში ადრეს ვასახელებდი ხოლმე პოლონეთიდან გვაქვს მნიშვნელოვანი მატება და ამას ვიკავშირებთ იმას რომ ანუ ბევრი თქვა შეიძლება აღარ მიდის თურქეთში და მიდის პოლონეთში ანუ მნიშვნელოვანი მატება ანუ ეს არის ფულად გზავნილებში მნიშვნელოვანი რაც მოხდა როგორც აღნიშნეთ თურქეთი ხა რაც შეეხება ტურიზმს აქაც აი ფულად გზავნილების მსგავსად მესამე თვეა თურქეთიდან ტურისტები იზრდება. ანუ ერთადერთი ექსპორტია, სადაც ჯერ არ გაზრდილდა თურქეთის მიმართულებაში, დანარჩენი საბაზისო თქვა მონაცემები ბაზა ახდენს გავლენას თუ აქ ახდენს, მაგრამ მაინც ანუ კლებადი ტენდენცია აქვს თურქეთის შემთხვევაში. ამ ანუ ფულადი გზავნილების და ტურიზმის ნაწილში უკვე ეს რადგანაც დაბალი ბაზა იყო, უკვე დაგვაქვს. ხა ტურიზმს რაც შეეხება თურქეთით დავიწყებ, აქაც უკვე მესამე თვეა ზედიზედ თურქეთიდან გვაქვს ვიზიტორების ზრდა, მაშინ როდესაც მნიშვნელოვნად იყო შემცირებული თურქეთიდან ვიზიტორები, ეს ლირის რეკორდული გაუფასურების ფონზე, ის რაც მოხდა თურქეთში და ხა ზოგადად რო შევაფასოთ რა სიტუაცია გვაქვს აგვისტოში, ანუ უფრო აი მას შემდეგ რაც ეს რუსეთის ავიასანქციები დაწესდა, ივლისში ქონა შენელებას დისტემპების, ოდნავ გაუმჯობესება გვაქვს ხა აგვისტოში, ანუ ივლისში თუ ზოგადად ჯამურათაც რო შევხედოთ, თუ ჯამურად ივლისში ტურისტები გაიზარდნენ 1%, 2.3% გვაქვს ზრდა აგვისტოში, ტურისტების ანუ ჯამური რაოდენობა და როგორც ივლისში, ასე აგვისტოშიც ყველა ქვეყნიდან გვაქვს მნიშვნელოვანი მატება და აღვნიშნე როგორ მესამე თვეა თურქეთიდანაც იზრდება ვიზიტორები. ორი ქვეყანა გვაქვს, გარდა გვაქვს ირანიც და რომელიც ირანიც ანუ 50%-ით იზრდება და მალე ამოიწურება ეს ეფექტიც და
კიდევ უფრო ნაკლები იქნება ირანის გავლენა, თუმცა ანუ ირანიდან მნიშვნელოვანი თვეების განმავლობაში მნიშვნელოვანი შემცირება გვაქვს და ეს ორი ქვეყანა ახდენს გავლენას. აი მაგალითად ივლისში ირანის ეფექტი კიდევ უფრო დიდი იყო ვიდრე რუსეთის ზოგადად ჯამური ვიზიტორების დაზე. ანუ როდესაც ახლა ტურიზმზე საუბრობს და ანუ ვიძახით რომ შემცირებულია ზრდის ტემპები, ანუ მაშინ როდესაც წლის განმავლობაში მაღალი ერთნიშნა ან ორნიშნას დასაცველოდებოდით წლის მეორე ნახევრიდან ეს ეფექტი რო არ ყოფილიყო. ეს პროგნოზი მათ შორის შემოსავლების ნაწილი ხარჯებთან ერთად რომელიც თქვა ერთი ტურისტის მხრიდან არის. ანუ გვაქვს ახლა ზრდის ტემპებში შენელება, თუმცა რაც ძალიან კარგია რომ კლება არ გვაქვს, იმიტომ რომ თუ აი ხა უახლოეს მაგალითი ჩვენი მეზობლის რო გავიხსენოთ 2016 წელს თურქეთში, როდესაც იყო ტურიზმის შოკი, აი რა მოხდა? მაშინ 30%-ით დაეცა ვიზიტორები და 70%-ით შემცირდა შემოსავლები. ანუ ეს იყო მნიშვნელოვანი დარტყმა ტურიზმის სექტორზე. ხა ჩვენთან ანუ ძალიან პოზიტიურია რომ ჯამურად ვიზიტორების ზრდის ტემპები გვაქვს დადებითი, თუმცა ხა შემცირებული რამოლოდინებიც ჰქონდა იმასთან შედარებით. შემოსავლები დაახლოებით 10%-იანი კლება გვაქვს ტურიზმში ეროვნული ბანკის შეფასებით, თუმცა ჩვენი გათვლებით უფრო ნაკლები უნდა იყოს შემოსავლების კლება და ეროვნული ბანკი ზოგადად აკორექტირებს ხოლმე ტურიზმის შემოსავლებს დაახლოებით კვარტალურად, ანუ თავისი დაანგარშების კი ჩვენ ველოდებით რომ შეიძლება ანუ კლების ტემპი უფრო ნაკლები იყოს ვიდრე ამ ეტაპზე ხედავთ, თუმცა ანუ ჯამურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის დანაკარგები ხო რაც არ აქვს დათვლილი ეროვნული და რაც არის ტურიზმში, ანუ მთლიანად არის დაკომპენსირებული სავაჭრო ბალანსში გაუმჯობესების ხარჯი და ან მზარდი ფულადი გზავნილებიც მნიშვნელოვან დადებითი გავლენას ახდენს. ეხლა ბოლო მონაცემი რაც ჩვენ ვიქლეში მოხდა, ეს არის მწარმოებელთა ფასების ინდექსი აგვისტოში 11%-ით გაიზარდა წლიურად, რაც დათვლის და ქონა 2%, რაც საკმაოდ დიდი მაჩვენებელი არის. ანუ ეს არის ანუ რა უჯდება მწარმოებელს თავის პროდუქციის დამზადება და ძირითადად ამაზე გავლენა იქონია დამამუშავებელ მრეწველობაში და სამთავრობო მრეწველობაში ფასების და ანუ ეს არც მოულოდნელი არც არის, მაგრამ საკმაოდ მაღალის და იქიდან გამომდინარე რომ ამ მწარმოებლებს ანუ ბევრი შუალედური ხარჯი აქვს, რომელზეც რა თქმა უნდა მოქმედებს საიმპორტო საქონელი და ლარის გაუფასება. ეს გააწყობილება იგივე ოქროსიასთან დაკავშირებით და ისრულები რომელიც მე შესაძლოა შეიძლება თუ არა ეს ჩავთვალოთ რომ მათთვის იყო ამ პრობლემური თვეების გასასრულებელი. შეიძლება რა ხა თვითონ ფასების კუთხით არ მგონია ხა ამას გავლენა, მაგრამ ზოგადად ეს არის თვითონ რა უჯდება თავის პროდუქციას, შეიძლება რაღაც ეფექტი ქონდა ამასაც. თუმცა ვფიქრობ რომ უფრო ამაზე გავლენა იქონია ლარის გაუფასურებამ, რადგანაც შუალედურ საქონელს მოიხმარნენ ეს მწარმოებლები და ამან გამოიწვია თქვათ მწარმოებელთა ფასების ინდექსის ესეთი მნიშვნელოვანი მატება. რომელიც ანუ დაახლოებით 5%-ია სამხარებლო ფასები და მწარმოებელთა ფასები კიდევ უფრო სწრაფად გაიზარდა და დღეს ხდება არის მონეტარული რიგარეშე, რომელიც პირველი რიგარეშე მონეტარული პოლიტიკის ხოლმე იქნება ეროვნული ბანკის ისტორიაში ან დამოუკიდებელი საქართველოს რეალობაში და ნუ სავარაუდოდ უნდა გაიზრდებს, იმიტომ რომ რიგარეშე სხვა მიზეზით არ ჩაიკრიბება, ანუ ყოველთვის მაგას მოყვება გადაწყვეტილება. მადლობა დიდი მიმოხილვისათვის. ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით სავარაუდოდ და ბანკებთან დაკავშირებული ანგარიშითაც მომდევნო სამშაბათს გელოდებით. ბანკები დღეს უნდა გაგვახილა, მაგრამ კი გვაქვს აგვისტოს მონაცემები წინასწარ, მაგრამ დაველოდოთ 25-ში დაიდება და დაზუსტებულ მონაცემებზე რაც ეროვნული თან მარტო ჩვენ არ ვიყოთ სტუდიაში. მოვავყირათ განვიხილა. აუცილებლად მადლობა ევა. ნელა ბოჭერიშვილი გალდენ ტაგეტის კლუბების დეპარტამენტის უფროსი იყო საქმიანი ეთერში. ძალიან საინტერესო მონაცემებით და მონაცემებს დარწმუნებულია რომ კიდევ ერთხელ დაგაინტერესებს ჩაუშვდეთ და სულ რამდენიმე წუთში უკვე ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე იხილავთ. ახლა წინ გრძელვადიანი ამიდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ, შედარებით 3 დღის პროგნოზი გავიგოთ, შემდეგ სარეკლამო პაუზა და დაგებრუნდებით ძალიან მალე.
ერთი წლის განმავლობაში საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით ქვეყანაში 53 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქმიანობს და ერთ წლის ჯამში 19-ით შემცირებული არის მათი რიცხვი. კომპანიების რაოდენობის შემცირებასთან ერთად შემცირებული ამ სფეროს აქტივობის და შემოსავლების მოცულობაც. მოგების ნაცვლად კი ფირმები მრავალმილიონიან ზარალს განიცდიან. მეორე კვარტალის მდგომარეობით მისვების აქტივები 1,334,164 და 316 ლარს შეადგენს, რაც წინა წელთან შედარებით 200 მილიონი ლარით ნაკლები. ამ ორგანიზაციების ჯამური ზარალი კი 2019 წლის 6 თვის მდგომარეობით 79 მილიონს აჭარბებს. რა მდგომარეობაშია დღეს მიკროსაფინანსო სექტორი და გავლენის ეფექტი როგორია? გაჯანსაღება თუ შეზღუდვა? რა შესაძლებლობაა ბაზარზე? დღეს სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. არჩილ ბაკურაძე, მისოკრისტალის სამთუყურო საბჭოს თავმჯდომარე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფაქტი არის, რომ რეგულაციებმა გავლენა იქონია ბაზარზე. ეს არ იყო რთული საპროგნოზო 2017 წლიდან დაწყებული ჯერ კიდევ ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ მოქცეული ბიზნესი გამკაცრებულ პირობებში არის რამდენიმე თვეა განსაკუთრებით. შეფასება არის ასეთი, რომ ის გაჯანსაღებას განიცდის ერთის მხრივ, თუმცა მეორე მხრივ არის ზრდის პრობლემაც. რა უფრო დიდი წილით არის? ეს არის გაჯანსაღება თუ რეალურად შეზღუდვა? დიდი მადლობა ამ თემას რომ უძღვით თქვენს გადაცემას. რა თქმა უნდა, სახეზე არის ვიზუალურად არასასიამოვნო პროცესი, იმიტომ რომ ხედავთ რომ სექტორი მცირდება, ზრდის ტემპი დაბალი არის. ამავე დროს ვნახეთ რომ კომპანიის მოგებებმა ასე ვთქვათ იკლო, ბევრი კომპანია ზარალში არის. მაგრამ ეს ყველაფერი 19 ნაკლებია ერთი წლის ვთქვათ შუალედს თუ ავიღებთ კომპანიის რაოდენობა. კი, მაგრამ ეს ყველაფერი პრინციპში ერთი და იგივე პროცესის ნაწილია და მე მგონი არ უნდა გავიკვირდეს. ვხედავდით ჩვენ ამის შესაძლებლობას, რომ ის ასე მოხდებოდა, მაგრამ ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ სექტორი იყოს უფრო ჯანსაღი და ხვალ ავიცილოთ უფრო დიდი რაღაცა ასე ვთქვათ იმედგაცრუება და პრობლემა, რომელსაც უფრო დიდი ეფექტი ექნებოდა ვთქვათ მთელ ბაზარზე, ხო? შესაბამისად, დროებით ზრდის ტემპის შემცირება და ბაზრის მონაწილეების რაოდენობის შემცირება არ არის ბაზრისთვის დიდი პრობლემა. სწორედ ეს იყო მიზანი, რომ ზრდის ტემპი უნდა შემცირებულიყო რაღაცნაირად და დარჩენილი იყო ბაზარზე უფრო სტრატეგიული, უფრო შეიძლება ითქვას. შეგვიძლია თუ აი გამსხვილების თქვათ მიმართულებაზე გავაკეთოთ აქცენტი, არის თუ არა ეს ტენდენცია თუ უბრალოდ ბაზრიდან გაქრობის თქვათ ტენდენციას უფრო ხედავთ თქვენ, რას გაჩვენებთ ის მონაცემები, რომელსაც თქვენ როგორც ერთ-ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენელი უყურებთ? გამსხვილება ხდება, იმიტომ რომ რეალურად ის აქტივები, რომელიც რჩება ამ თქვათ გასული მოთამაშების მიერ ბაზარზე ამ აქტივებს ვიღაცა ეუფლება როგორც წესი. ანუ გამსხვილება მოხდება, უფრო ნაკლები მიკროსაფინანსო ორგანიზაციები გვეყოლება ბაზარზე. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ კლიენტების რაოდენობა იქნება შემცირებული? კლიენტების რაოდენობა არ იქნება შემცირებული, ზოგადად ასე ვთქვათ, ის ხალხი, ვინც ესხმება და ისესხებს ახლაც, უბრალოდ შემცირდება სესხების მოცულობა თითო მომხმარებელზე, ასე ვთქვათ. ერთი სესხების რაოდენობა შემცირდება, მაგრამ ადრე ძალიან ბევრი სესხი ჰქონდა თითო მომხმარებელს. და ახლა უკვე მიდის ასე ვთქვათ სესხების გაერთიანების პროცესი. ასევე მოცულობა შემცირდება. როგორც დავინახეთ, ხალხი აღარ იღებს სესხს ისე არასაჭირო სამოხმარებლო დანიშნულებით. გესმით? ისაც ძალიან მნიშვნელოვანი არ არის, ამაზე ადამიანები ვარსაბობენ, იმიტომ რომ ურჩევნიათ ის შეზღუდული სასესხო რესურსი მოახმარონ ყველაზე საჭირო ამოცანებს. ასევე იზრდება ბიზნეს დაკრედიტება, ძალიან სასიამოვნო არის. პრინციპში ბაზარი ძალიან სწორი მიმართულებით მიდის, მტკივნეულია ინვესტორებისათვის. ყველამ განიცადა თქო ეს დარტყმა ფინანსური. ჩვენ შემთხვევაში არ იყო ისეთი მძიმე გარკვეული დარტყმა იყო, მაგრამ ჩვენ უფრო მომზადებულები შევხვდით ამ პროცესს. ძირითადი ფინანსური, ასე ვთქვათ, ეფექტი უარყოფით მოახდინა ვადაგადაცლებების მომატებამ. დაახლოებით გაორმაგდა ვადაგადაცლებების მოცულობა მთელი სექტორის მასშტაბით. თუ შეხედოთ ბანკების საცალო პორტფელს, იგივე სურათი არის, აი განსაკუთრებით არაიპოთეკური სამხმარებლო სესხების კუთხით, ხო? უბრალოდ ადამიანებს გაუჭირდათ თავისი ვალდებულების რეფინანსირება, რის გამოც ზოგიერთ მოქალაქემ ვერ გადაიხადა დროულად სესხი, მაგრამ პროცესი ლაგდება, ხო, რომ ხედავთ ადამიანები მაინც იხდიან, წელს შედარებით უკეთესი პირობები გვაქვს სოფლის მეურნეობაში, ვფიქრობთ, რომ
დასავლეთ საქართველოს ძალიან კრიტიკული არის ეს თხილის და სხვა კულტურების მოსავალი, რომელიც ბოლო 3 წელი დაზიანდა ფაროსანას გამო. წელს რაღაც უკეთესი პროგნოზი გვაქვს, ხალხს მისცემს საშუალებას ცოტა ამოისუნ თქონ თავად და ეს ვალდებულებები გაიზრდა. თქვენს პროდუქტები მოარგეთ ყველა იმ ახალ რეგულაციას, რომელიც ითვალისწინებდა ამა თუ იმ შეზღუდვას რიგ შემთხვევებში. პროდუქტების უმრავლესობა მორგებულია პირველივე იანვრიდან უკვე აღარ გაიცემა სესხი, ესე ვთქვათ, შემოსავლების დადასტურების გარეშე. არის გარკვეული ნიუანსები, რომელიც ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ ესე ვთქვათ, განხილვის პროცესში იყო, თუმცა ეროვნულ ბანკთან ეს საკითხებიც დავხურეთ და შევთანხმდით, რომ რაღაც კონკრეტული ეს თქვა უკვე თითქმის არ არსებობს აი გაურკვეველი თქვა პროცედურა რომელიც ამ ცვლილებების შედეგად არ განხორციელდა ბოლო ხმის მომენტში. თქვენ ინვესტორები ახსენეთ რა და ფაქტია რომ ამ ნაწილში რიცხვებს თუ ჩავხედოთ ინვესტიციები არის შემცირებული. ეს ბაზრის ზრდის ტემპის მიზეზი არის თუ რა განაპირობებს? ინტერესი შეიძლება თქვა ამ რეგულაციებიდან და დარეგულირებული თქვა სექტორიდან გამომდინარე უფრო მეტი იყოს, მაგრამ დღეს რა ვითარებას ვიღებთ? რა აინტერესებთ ინვესტორებს? რა არის მათთვის თქვა პრობლემური, რატო შეიძლება გაწყობილება ბოლომდე არ იყოს მიყონელი, ან რა არის პირიქით სანდოობის გამსასყრელი? მე ამბობ, რომ ინვესტიციების შემცირდება, უბრალოდ ინვესტიციების ტიპი შეიცვლება. თუ აქამდე სექტორი იყო ძალიან ისეთი სპეკულაციური ინვესტიციების სამიზნე და მაინც ბევრი ადამიანი ვისაც უნდოდა ამ სექტორში შემოსვლა, არც კი იცნობდა ამ სექტორს და არც კი ესმოდა მისი თოთ კომპლექსურობა და სიმძიმე, მე ვფიქრობ, ასეთი ინვესტიციები აღარ განხორციელდება. ანუ ხალხი ვისაც მარტივად უნდა დიდი ფული შოვნა, ამას ვერ გააკეთებენ, რა თქმა უნდა. მაგრამ სამაგიეროდ ჩემი აზრით იქნება უფრო გრძელვადიანი სტრატეგიული ინვესტიციები. უნდა გითხრათ, რომ ჩვენ მქონდა, თქვათ, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, ქვეყანაში არის ეს აღქმარო რაღაცა საარჩევნო ციკლში შევდივართ, პოლიტიკური დაძაბულობა არის, უნდა ვაღიაროთ, რომ ინვესტორები მაინც პოზიტიურად უყურებენ საქართველოს გარკვეული მოლოდინის რეჟიმი, რა თქმა უნდა, არსებობს, არჩევნები ყოველთვის მოქმედებს ჩვენს ბიზნეს გარემოზე, მაგრამ მე მგონი თვითონ სექტორის პერსპექტიულობა და წარმატება აინტერესებთ. ჩვენი ესე ვთქვათ ხაზი, როგორ ვთქვათ, ვაინტერესებთ ინვესტორებს საქართველოში არის ის, რომ ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ უზარმაზარი ბაზარი არის მცირე მიკრო და მცირე ბიზნესის კუთხით, გასავითარებელი ეკონომიკის ნაწილი და დაფინანსდეს, განვითარდეს. ასევე ძალიან აინტერესებს ჩვენი ტექნოლოგიური მიღწევები, რომელიც ასევე საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი ცოდნა და ტექნოლოგიები გავიტანოთ რეგიონის სხვა ქვეყნებში. ასე რომ აი ეს პერსპექტივები ძალიან აინტერესებს ინვესტორებს. ამ ნაწილში ელოდებით ინვესტორებისგან აქტიურობას უახლოეს მომავალში. რა თქმა უნდა. ამის გარეშე ჩვენ ვერ გავიზრდებით და კვარტალურად რო შევადაროთ ახლა მიმდინარე წელი, იმიტომ რომ ეს წელი საფინანსო სექტორისათვის იყო ყველაზე, თქვა, დიდი მოლოდინების წელი, იგივე რეგულაციებიდან გამომდინარე იქნებოდა თუ სხვა მოვლენებიდან გამომდინარე, რაც ბაზარზე ველოდებოდით. კვარტალ ნაწილში თქვენ ბევრჯერ ახსენეთ, რომ თითქმის აღარ არის გაურკვევლობა ეროვნულ ბანკთან, გადალახული არის ძალიან ბევრი ეტაპი. კვარტალური შედარება რო გავაკეთოთ, დღევანდელი მონაცემებით, რამდენად მივიდა მიკროსაფინანსო სექტორი იმ წერტილამდე, როდესაც უკვე სტაბილურობა გაჩნდა, რომელთაც შეიძლება პროგნოზირებადი იყოს. იგივე მოგების, თქვათ, პროცენტის განსაზღვრა, შესაბამისი პროდუქტების მომზადება, მომხმარებლის ქცევის, თქვათ, გათვალისწინება და ასე შემდეგ. ცოტა რთული ახლა ითქვას მთელ სექტორზე, მე არ ვიცნობ მონაცემებს, მით უმეტეს მე სამკვარლის მონაცემები. თქვენი გადმოსახედიდან ჩვენი კომპანიის გადმოსახედიდან გეტყვით, რა თქმა უნდა, ესე იგი ჩვენი პორტფელი მცირდებოდა აპრილის თვემდე, რაც ძალიან უცნაური იყო და იშვიათი იყო, მაგრამ ყოველთვის თქვა იანვარ-თებერვალი იყო მცირე შემცირება და მე როგორც წესი ზრდა იყო, მაგრამ ძალიან შემცირდა ჩვენი და მთელი სექტორის პორტფელი. მე ჩვენ დავიწყეთ ზრდა მაშინ როცა ჩვენ უყურებთ მთელ საცალო 100,000 ლარამდე საცალო სესხებს ეს ამ ბაზარზე უფრო სწრაფად ვიზდებით ჩვენ უშუალოდ იმიტომ რომ ეთყობა ჩვენ მას თქვათ გარკვეულმა ასე თქვათ კომერციულმა მიდგომამ გამართლა თანაც ყავს ძალიან ბევრი ლოიალური მომხმარებელი და ეს ადამიანები ასე თქვათ ჩვეულებრივად აგრძელებენ ჩვენი მომსახურების ასე თქვათ გამოყენებას და უკვე ივლისი იყო ძალიან კარგი თვე აგვისტო კვლავ ასე თქვათ ცოტა ისეთი თვე იყო სექტემბერში შემიძლია გითხრათ რომ საკმაოდ კარგი დასაწყისი გვაქვს ასე რომ თავარი ასე ვთქვათ ნიშანი არის პორტფელის და მოთხოვნა ადამიანები მოდიან და იღებენ სესხს დანიშნულებით და რაც შეუძლიათ დაასაბუთონ თავის შემოსავლები და მიიღონ ეს სესხები და მეორე
რაც ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური მაჩვენებლებისთვის, ეს არის ვადაგადაწყვეტების რაოდენობა. შემცირდა ჩვენ მივაღწიეთ პიკს თვალწინები ივნისში, როცა ჩვენ ასე ვთქვათ ისტორიულ მაქსიმუმს მივაღწიეთ და მე უკვე წამოვიდა ეს ვადაგადაწყვეტები, გავზარდეთ ასე ვთქვათ ჩვენი სესხების ამოღების სიმძლავრეებიც, მომხმარებლებმაც ასე ვთქვათ ხელი მოსკნეს და ხო და რაც თავარია ეს ორი მაჩვენებელი ზრდა და ამავდროულად ვადაგაწყვეტების შემცირება სახეზეა. აქვე კომპანია ერთადერთი არ არის გაჩერებული ვახორციელებს სისტემების ავტომატიზაციას, მუდმივად მუშაობთ ეფექტურობის ამაღლებაზე, ასე რომ შემიძლია ვთქვათ, რომ საბოლოო ჯამში ეს გამოწვევა საკმაოდ ღირსეულად გადავლახეთ. წლის ბოლო მე ვფიქრობ კიდევ უფრო ოპტიმისტური გვექნება. და თქვენი პროგნოზი თუ რა თქმა უნდა შეგვიძლია ამის დასახელება და რამდენ პროცენტიან ზრდას ველოდებით წლიურად ამ წლის გათვალისწინებით თქვენი სამიზნე მაჩვენებელი როგორ შეიცვალა, რა ვთქვათ დღეს რა მიმართულებაზე გაქვთ ორიენტირებული აღებული, რამდენ პროცენტზე გაქვთ აღებული? ჩვენ პრუდენტულად ესე ვთქვათ რეალისტურად გეგმავთ 10%-იან ზრდას, მაგრამ არ გამიკვირდება თუ 15%-საც მივაღწევთ წლის ბოლოს. ნახოთ როგორ შემოდგომა. რაღაცა განწყობა არის მაინც უფრო პოზიტიური. არ არის ეს მაღალი მაჩვენებელი ჩვენთვის ყოფილა დროზე ჩვენ ვიზრდებოდით 45-50%-ით, მაგრამ ნუ ეს შეუძლებელია აი ეს მოლოდინი გქონდეს 2019 წელს და ასევე ალბათ არ იქნება ესეთი აქტიური და 2020 წელს, მაგრამ მე ვფიქრობ 2021 წლისთვის უკვე სრულად ასე ვთქვათ აწყობილი იქნება სისტემა და ასე ვთქვათ ჩვენ გავაგრძელებთ დას კრისტალს ძალიან დიდი გეგმები აქვს ჩვენ გვინდა გავხდეთ ასე ვთქვათ ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე ამ ბაზრის გავზარდოთ ჩვენი მოხმარებლების რაოდენობა შევთავაზოთ მათ ახალი სერვისები ტექნოლოგიური განვითარებები რომელშიც ჩვენ ინვესტირება გავაკეთეთ ბოლო 2-3 წელიწადში ახლა უკვე გვაძლევს გარკვეულ შედეგებს და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ რამოდენიმე წელი გველის წინ სწორედ ამიტომ ხართ დღეს ჩვენთან რომ ამ საინტერესო ეტაპებზე თქვენი მოსაზრებები ყოველთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი არის მით უმეტეს ასეთ კომპანიას წარმოადგენთ და ყოველთვის დიდი სიამოვნებით მოვისმენთ ყველა იმ სიახლეზე რომელიც კრისტალს უკავშირდება მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად არჩილ ბაკურაძეს მისოკრისტალის სამხატვრო საბჭოს თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში შრომის უფლებები მიღწევები და გამოწვევები სწორედ ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი რამდენიმე წუთში თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება სტუმართან ერთად საქართველოს პროფკავშირების ორგანიზები და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მხარდაჭერით თბილისის საერთაშორისო კონფერენციის მასპინძელია. ამ კონფერენციის თემაა აღმოსავლეთ პარტნიორობის სამფუყანაში, საქართველოში, მოლდოვასა და უკრაინაში ასოცირების დღის წესრიგის ეფექტურად განხორციელების გზით შრომის უფლებებისა და სოციალური დიალოგის ხელშეწყობა. მიღწევების და მთავარი გამოწვევების შესახებ თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს სტუმართან ერთად საუბარს. თათია დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დიახ, საქართველოში, მოლდოვასა და უკრაინაში შრომის უფლებების მიმართულებით მიღწეული შედეგებისა და მთავარი გამოწვევების შესახებ მეორე დღეა თბილისში საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს. კონფერენცია, როგორც უკვე აღინიშნა, საქართველოს პროფკავშირებისა და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მხარდაჭერით იმართება. ღონისძიებაზე ამ ქვეყნებში შრომით უფლებებთან, ინსტიტუტებსა და სოციალურ დიალოგთან დაკავშირებული სიტუაციის თაობაზე მოკლე ანგარიშები იყო წარმოდგენილი, კერძოდ ის თუ რამდენად აისახება დასაქმებულებზე ის საკითხები, რაც ასოცირების ხელშეკრულებაში წერია, რა საკითხების გენერირება მოხდა ამ დროისთვის და რაც მთავარია, რამდენად სრულდება ეს ყველაფერი. საქართველოს საუბრისას აღინიშნა, რომ გარკვეული მიღწევები ქვეყანას აქვს შრომის უსაფრთხოებისა და შრომის კანონის მხრივ, თუმცა აქვე ითქვა, რომ ეს არ არის საკმარისი სასურველი შედეგის მიღწევისთვის. განსახილველ საკითხებს შორის აღსანიშნავია ასოცირების ხელშეკრულების ქვეყნების მოქალაქეთა უვიზო მიმოსვლის გავლენა შრომითი მიგრაციისა და მიგრანტთა უფლებების მდგომარეობაზე. ღონისძიების მეორე, ანუ დღევანდელ დღეს ასოცირების ქვეყნების პროფკავშირები შეიმუშავებენ ერთობლივ მიმართვას ევროპული სტრუქტურებისადმი, სადაც აქცენტები იქნება გაკეთებული თანამშრომლობასა და იმ აუცილებელ ნაბიჯებზე, რომელიც უნდა გადაიდგას ასოცირების ხელშეკრულების სოციალური განზომილების ეფექტური იმპლემენტაციისთვის სამივე სახელმწიფოში. კონფერენციას პროფკავშირების წარმომადგენლებთან ერთად ამ ქვეყნების საელჩოების წარმომადგენლები, ასევე საქართველოს ჯანდაცვის, საგარეო სამინისტროსა და დამსაქმებელთა ასოციაციის წევრები ესწრებოდნენ. უკვე საქართველოს პროფკავშირების ხელმძღვანელი ირაკლი პეტრიაშვილი კი ჩვენთან ერთად იმყოფება, მიუხედავად დატვირთული დღისა და უკვე თემაზე საუბარს სტუდიაში გავაგრძელებთ. და პირველ რიგში სანამ გადავალთ შრომის კოდექსის შესატანცრულებებზე და ოცნების დეპუტატის მიერ მომზადებულ ინიციატივაზე განვიხილოთ ეს ღონისძიება, რა იყო მთავარი საკითხები, რასაც ყურადღება ეთმობა, რა გვაქვს მთავარი მიღწევები და რა მიმართულებით არის სამუშაო. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მე ვესალმები
მაყურებელს დილამშვიდობისა. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი კონფერენციაა საქართველოს პროფკავშირების თქვათ ინიციატივით, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად. ჩვენ მუდმივ ძიებაში ვიყავით, როგორ გაგვეძლიერებია კარგი გაგებით ზეწოლა ევროპულ სტრუქტურებზე, რომ ასოცირების ხელშეკრულება ევროპასთან დაახლოება უფრო ხელშესახები ყოფილიყო და სასარგებლო ყოფილიყო საქართველოს მოქალაქეებისთვის. რა თქმა უნდა, ბუნებაში თითოეული დირექტივა, რომელიც ვალდებულებად აქვს ქვეყანას, ეს აახლოვებს და მეტნაკლებად აუმჯობესებს სიტუაციას ჩვენს ქვეყნებში, მაგრამ დღევანდელი გადმოსახედიდან, დღევანდელ რეალობაში უშუალოდ რომ ეს აისახებოდეს მოქალაქეებზე, ხშირ შემთხვევაში ეს მოქალაქეებისთვის არის, ესე ვთქვათ, საკმაოდ ბუნდოვანი. ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ უამრავი აქტუალური საკითხი წარმოიშვა, რომელსაც დღეს რომ ვაწერდეთ ასოცირების ხელშეკრულებას ხელს, ჩვენ გარკვეულწილად ინიციატივას გამოვხატავდით, რომ ყოფილიყო ეს საკითხები ჩადებული ასოცირების ხელშეკრულებაში და ეს გამოწვეულია სამივე ქვეყნის გამოწვევიდან გამომდინარე, პრიორიტეტებიდან გამომდინარე, იმ აქტუალური საკითხებიდან გამომდინარე, რაც ხდება მოლდოვაში, უკრაინაში, საქართველოში და აქედან გამომდინარე საქართველოს პროფკავშირებმა რომ არ ყოფილიყო ესე ვთქვათ მარტო ამ გზაზე და უფრო წონადი ყოფილიყო ეს მოთხოვნები, ბუნებრივია შესთავაზა ევროპელ ჩვენს ესე ვთქვათ რა თქმა უნდა ევროპელ კოლეგებთან მუშაობთ, მაგრამ უკრაინელ და მოლდოველ კოლეგებს, რომლებიც ყველაზე ახლოს არიან შედარებით ევროპასთან, ეს სამი ქვეყანაა, განსხვავებით ბელორუსი, აზერბაიჯანი და სასუნთქეთისგან და ერთობლივი კომუნიკე გვექნება და მიმართვა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ჩვენთვის აქტუალურია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ერთის მხრივ შედის კანონმდებლობაში ცვლილებები, თქვათ, შრომის კოდექსში შევიდა ცვლილებები და ის მეტნაკლებად დაუახლოვდა ევროპულ სტანდარტებს. თუმცა არის უამრავი ხარვეზი და უამრავი პრობლემა და ინიციატივა მათ შორის, რომელიც არა ოცნების დეპუტატის, არამედ ჩვენგან არის მიწოდებული ოცნების დეპუტატზე და მათ შორის მისი ინიციატივებიც. მეორეს მხრივ ეს არის უკვე არსებული, ესე ვთქვათ, კანონმდებლობაში მისი იმპლემენტაციის პრობლემა, სიტყვაზე ავიღოთ, ეს იქნება ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურება, ეს იქნება ქალთა უფლებები, ეს იქნება სამუშაო დრო, შვებულების უფლება, დასვენების უფლება და ასე შემდეგ, რომელიც არ ხორციელდება ერთი უბრალო, მაგრამ მნიშვნელოვანი მიზეზის გამო, რომ ასევე მეორე მიმართულება, რაც ევროპის ასოცირების ხელშეკრულების ქვეყანას ჰქონდა ვალდებულებად აღებული და თავის დროზეც ეს პროფკავშირების ინიციატივა იყო, ქვეყანაში ყოფილიყო სრულფასოვანი შრომის ინსპექცია. და თქვენ როგორც იცით, შრომის ინსპექცია არის, მაგრამ შრომის ინსპექცია არის მხოლოდ შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და არა უფლებებთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ამ სტრუქტურას უნდა ჰქონდეს უფლებებთან დაკავშირებით, ანუ იმ საკანონმდებლო სივრცის დაცვის, ესე ვთქვათ, ამბიცია, რაც სახელმწიფომ შექმნა და რაც სახელმწიფოში არსებობს. ორი გზა არსებობს სოფლიოში, ან ესე ვთქვათ, ძალიან მარტივი სასამართლო პროცესები და დროში შეზღუდული, ან არადა უწყება, სახელმწიფო უწყება, რომელიც პასუხისმგებელია და ამბიციურია იმაზე, რომ საკანონმდებლო, ესე ვთქვათ, სივრცე და საკანონმდებლო ნორმები იყოს იმპლემენტირებული და მოქალაქეებს ჰქონდეთ მისი სარგებლობის უფლება. აქედან გამომდინარე, ვინაიდან შრომის ინსპექცია დღეს ვერ პასუხობს იმ კონვენციებს, რომელსაც უნდა ესადაგებოდეს, ეს გახლავთ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციები, ჩვენ გვექნება, ესე ვთქვათ, ერთობლივი მიმართა. ჩვენთან თუ ამ მხრივ წისვლა უკრაინაში და მოლდოვაში გარკვეულწილად გარკვეულ დეგრადაციას განიცდის ეს პროცესი და მეორეს მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც სამივე ქვეყანას გვაერთიანებს მიგრაციის საკითხი. უფლებრივი ნაწილი, ანუ რატომღაც ისე აღიქმება, რომ დაუშვათ ევროპასთან დაახლოებამ არალეგალური შრომა, არალეგალური შრომითი მიგრაცია, როგორც ევროპელებს, ისე ჩვენს ქვეყნებს შეუქმნა პრობლემები. ერთი რომ სისხლისგან და მოქალაქეებისგან იცლება ეს ქვეყნები, უკრაინა, საქართველო და მოლდოვა და მეორე მხრივ ეს მოქალაქეები, რომლებიც გადიან ქვეყნიდან, აბსოლუტურად არალეგალურად არიან, თუმცა მათი დიდი ნაწილი სწორედ ევროპულ ქვეყნებში მიმართება და რითი არიან დაკავებული, ხო რეალურად და რითი გვინდა, ესე ვთქვათ, ევროპელი კოლეგების დაინტერესება
მტკიცება, რომ ეს ხომ მათთვის არის შრომითი სტანდარტების ესე თქვა დემპინგი, რასაც ჩვენმა ევროპელმა კოლეგებმა მიაღწიეს. აქედან გამომდინარე, ერთის მხრივ ლეგალური უნდა იყოს ეს დასაქმება და პროფესიულ გადამზადებაში ევროპა უნდა იყოს ჩართული და აღიარებული უნდა იყოს ის სერტიფიკატები თუ მათი მონაწილეობა იქნება განათლების პროცესში და გარკვეული ლეგალური დასაქმება მოხდეს ამ ქვეყნის მოქალაქეებისა. საქართველოს ამ მხრივ აქვს ბევრად უფრო მეტი გამოცდილება და საქართველოს პროკავშირებს და ბევრი ესე ვთქვათ კომუნიკაცია და ურთიერთობა ევროპის სხვადასხვა ქვეყანასთან და ბუნებრივია ეს გამოცდილება გარკვეულწილად გვინდა ჩვენს როგორც უკრაინელ ესე მოლდოველ კოლეგებს გაუზიაროთ და თქვენ თვითონ წარმოიდგინეთ როცა სამი ქვეყანა ერთად აყენებს საკითხს რაღაც პრიორიტეტულ ესე ვთქვათ მიმართულებებს ევროკავშირთან, ევროპის პროკავშირებთან ერთად მე ვფიქრობ რომ უფრო სწრაფად გადაწყვეტადი და მიღწევადია ეს გამოწვევები რომელიც ჩვენს მოქალაქეებს და დასაქმებულებს აინტერესებს. ბევრი პოზიცია გამოითქვა ბიზნესის მხრიდან ინიციატივაზე რომელიც თქვენც მონაწილეობდით როგორც უკვე ახსენეთ. ითქვა რომ ეკონომიკაზე ექნება დამანგრეველი შედეგის მომტანი იქნება მუშაობა კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ადამიანებს გაცილებით მეტ უფრო მეტად გაუჭირდებათ არსებობა ვიდრე აქამდე იყო იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა ქვეყანაში ვცხოვრობთ ვიცით რა შემოსავლები აქვთ ადამიანებს რა არის საშუალო ხელფასი და ვიცით რომ ძალიან ბევრი ადამიანი რამდენიმე სამსახურით აკომპენსირებს იმას რომ თქვათ რაც შეიძლება მეტი მიიღოს და რაღაცნაირად ეს ყველაფერი დაარეგულიროს. თქვენ როგორ აფასებთ იმ ინიციატივას რაც დღესდღეობით არსებობს თუ გაქვთ ჩვენიშნები რა მიმართულებით გაქვთ და ზოგადი პოზიცია როგორია ბიზნესის და საზოგადოების მიმართ, რომელსაც აქვს მსგავსი რეპლიკა და შენიშვნები. მოდით ესე ვთქვათ, იმ ინიციატივებთან დაკავშირებით, რომელზეც არის საუბარი, სრულად მინდა გავინაწილო და ავიღო პასუხისმგებლობა დიმიტრის ხიტიშვილთან ერთად, გამომდინარე იქიდან, რომ ლამის 90% ამ ინიციატივებისა არის სტარტი აქვს სწორედ საქართველოს პროკავშირების გაერთიანებიდან. არის იქ რამდენიმე ინიციატივა, რომელზეც, პროკავშირებს მოდით ესე ვთქვათ, არ ქონდათ მაინდა-მაინც მწვავე რეაქცია, რომ ეს საკითხები მდგარიყო დღის ეს რიგში, თუმცა წინააღმდეგი არ არიან, რომ შეუერთდნენ ამ მოთხოვნებს და ინიციატივებს. ეხლა მე ხომ მუხლის აკრძალვასთან დაკავშირებით თქვენი ინიციატივა თუ ეს სხვა არ არის ეს ჩვენი ინიციატივა, თუმცა მხარს უჭერთ ამ ინიციატივას, იმიტომ რომ აქ უნდა არსებობდეს გარკვეულ წილად, ესე ვთქვათ, რეგულაცია და არ ვფიქრობ, რომ თქვენ, როდესაც გადაადგილდებით ტრანსპორტით, არ უნდა გქონდეთ გარანტია იმისი, რომ მძღოლი, რომელსაც გადაყავხართ და უშოთ მას არ ქონდა 24 საათიანი სამუშაო გრაფიკი და წინა 24 საათიც ესე არ მუშაობდა, იმიტომ რომ მგზავრის უსაფრთხოებაზე არის ეს დამოკიდებული. ექიმის, როდესაც ოპერაციას გიკეთებთ, უნდა გქონდეთ იმისი გარანტია, რომ ის არ არის გადაღლილი და უშოთ და 24 საათიან რეჟიმში არ მუშაობდა სხვა სამსახურში. თუ ეს შეეხება და უშოთ ჟურნალისტს, თუ ეს შეეხება მეცნიერს, თუ ეს შეეხება და უშოთ რაღაც საგანმანათლებლო საქმიანობით და უშოთ დაკავებულ ადამიანებს, აქ გარკვეული კლასიფიკაცია შეიძლება მოხდეს, მაგრამ არსებობს გარკვეულწილად რისკის, ესე ვთქვათ, მაღალი რისკის, ესე ვთქვათ, პროფესიები, სადაც ადამიანის, ესე ვთქვათ, დასვენება და ეს 8 საათიანი სამუშაო დღე პროკავშირების მოგონილი კი არ არის. ეს არის სამედიცინო, ესე ვთქვათ, გარკვეულწილად დასკვნა და დიაგნოზი, რა პერიოდი შეუძლია ადამიანს რომ იყოს დაუშვათ კონცენტრირებული საქმეზე და იმუშაოს და რა სჭირდება იმისთვის, რომ მან აღიდგინოს, ესე ვთქვათ, გარკვეულწილად ძალები და გააგრძელოს მუშაობა. მაგრამ ყველაზე მთავარი არ გავრცელდება ეს არა, ყველაზე არ გავრცელდება და უფრო მეცაც გეტყვით. უბრალოდ აი არ მინდოდა ამ დილაუთენია სიტყვა მეხმარა, მაგრამ აი მარაზმია მართლა რა ესე ვთქვათ ქარიშხალიც ატეხეს ცარიელ ჭიქაში. აქ იყო ლოგიკა, უბრალოდ დისკრედიტაცია უნდა მოახდინონ იმ აქსიომური ჭეშმარიტებების, რაც რეალურად უნდა იყოს კანონმდებლობაში. ნახეთ როგორი სიტუაცია და მე მაგ ზოგიერთ ბიზნესმენზე საუბარი, შეიძლება უმრავლესობაზეც, მაგრამ ეს მათი საზიდი ცოდვა და ტვირთია, მაგრამ ისინი დაეთანხმნენ საქართველოს კანონმდებლობაში არსებულ ნორმას, რომ 40 საათიანი იყოს სამუშაო დღე. შვენივრად იციან რომ 1000 დიახ სამუშაო კვირა, დიახ 40 საათი იყო სამუშაო კვირა. 1000 манипуляციით, სხვადასხვა ესე ვთქვათ ორგანიზაციებით და საკუთარი პრემიერ-მინისტრებით და ასე შემდეგ მოახერხეს საკუთარი პრემიერ-მინისტრებით მოახერხეს რომ იგნორირება მოეხდინათ ევროპასთან აღებული ვალდებულებისა, რომ ქვეყანაში ყოფილიყო 40 საათიანი სამუშაო კვირა. და ეხლა ეს ნორმა არ სრულდება.
კანონმდებლობაში წერია და ბიზნესი დაეთანხმა იმას, რომ ზეგანაკვეთური შრომა უნდა იყოს ანაზღაურებული. ვინ აკონტროლებს არის თუ არა ზეგანაკვეთი? ჩვენ დღესდღეობით გვაქვს იმის რესურსი, რომ ეს დაეთანხმა ერთია რა გვიწერია, რასზე ვლაპარაკობთ, ერთ მეორეა რა ხდება. გვაქვს იმის რესურსი, რომ შევადა, ანუ ეხლა რაღაცას ვიღებთ შრომის კოდექსში გადაწყვეტილებ. გასაგებია, მაგრამ წარმოიდგინეთ ჩვენ, აი უყურეთ როგორ არის სიტუაცია, მე ხო ვთქვი საუბრის დასაწყისში, როცა ევროპასთან საუბრობდი, რომ ერთია რომ ჩვენ გქონდეს კანონმდებლობა და ეს კანონმდებლობა იყოს ცივილიზებული, ნორმალური და სტანდარტებთან შესაბამისობაში და მეორეა სრულდება თუ არ სრულდება ეს კანონმდებლობა. ჩვენთვის ორივე გამოწვევაა დღეს და რომ არ სრულდება, ამაზე ხომ ვერ დავიწყებთ საუბარს, თუ არ გვაქვს კანონმდებლობა ნორმალური. აქედან გამომდინარე, კანონმდებლობა ხომ უნდა გქონდეს ნორმალურია რა და შემდგომ უკვე მის აღსრულებაზეა საუბარი. ჩვენ გვაქვს ხარვეზი როგორც ესე ვთქვათ ცივილიზებულ სტანდარტებთან დაკავშირებით და კიდევ უფრო დიდი ხარვეზი გვაქვს იმპლემენტაციასთან დაკავშირებით, ანუ მის აღსრულებასთან დაკავშირებით და გითხარით რომ ეს არის ან ესე ვთქვათ მოქნილი სასამართლო სისტემა, ან შრომის ინსპექციაზე კიდევ ერთი ფუნქცია და ნუ ლოგიკური ფუნქცია, რომ უფლებური ნაწილზეც იმუშაოს. ეხლა გეკითხებით, შრომის უსაფრთხოება თუ ჩვენთვის აქტუალურია და ბიზნესისთვის აქტუალურია, 24 საათი რომ ადამიანი იმუშაოს, შვებულება რომ არ აქვს, დასვენება რომ არ აქვს და თქვენ ვერ ხედავთ კავშირს უსაფრთხოებასთან როგორ გადადის ეს რომ ხშირად უბედური შემთხვევები სწორედ აი ამ გადაღლილობით ხდება ხოლმე და უსაფრთხოების დაუცველობის გამოც იმ სტანდარტების და თვითონ დასაქმებულებით მათ შორის არის ხშირად არიცავენ. დიახ, მათ შორის, მაგრამ პასუხისმგებლობა დასაქმებულსაც უნდა გქონდეს. დეკრეტულ შეგულებასთან დაკავშირებით. ნახეთ რა არის ყველაზე მთავარი და ჭიქაში ატეხე ქარიშხალთან დაკავშირებით მინდა რომ მაყურებლისთვის იყოს გასაგები. დეკრეტული შეგულება ყველა რო ცრემლებს ავარღვარებს და სხვა წლის ბოლოს რომ რაღაც პოპულისტურ ივენთებს ატარებენ და როგორ ზრუნავენ და ახლა ერთ რავალშვილიან ოჯახს რომ ნახავენ და ბინას გადაცემენ და ამ დროს რომ ერეკებიან საზღვარგარეთ უუფლებობის გამო, დაბალი ხელფასების გამო ბიზნესი და არ ანაწილებს მათზე გარკვეულწილად სიკეთეს. დეკრეტულ შეგულებებთან დაკავშირებით გვაქვს ინიციატივა. დღეს საქართველოში ბავშვის გაჩენა ქალბატონისთვის გახლავთ დანაშაული, იმიტომ რომ ვისაც აქვს 150 ლარზე მეტი ხელფასი, დეკრეტულ შეგულებაში გასვლის შემთხვევაში მას აღარ ეძლევა ის ხელფასი და მხოლოდ 150 ლარი შემოიფარგლება 6 თვის განმავლობაში. დაფიქრდით და კითხეთ მაყურებელს, რამდენი ქალი დაფიქრდება გააჩინოს თუ არა ბავშვი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ღვთისგან აბოძები, ესე ვთქვათ, სიმდიდრეა, რაც აქვს ქალბატონის სამკუთხედით, მაგრამ ამ სიდუხჭირის დროს, ამ სოციალური გაჭირვების დროს, როცა ერთი ქალბატონი რამდენიმე ახლობელს უნაწილებს თავის ხელფასს, რამდენი დაფიქრდება დემოგრაფიასთან დაკავშირებით, ცრემლებს აღარღვარებენ, მაგრამ ყველაზე მთავარი, მე ძალიან მოკლედ ყველაზე მთავარი, დავამთავრებ ეხლა ამ წუთში დავამთავრებ ჭიქაში ქარიშხალთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო რომ რაც ბიზნესმა ატეხა ამ კუთხით ჩვენ მათგან განსხვავებით სამთავრობო ლაბირინთებში და საკუთარი პრემიერ-მინისტრებით და იმით კი არ მოვახდინეთ ამის ლობირება. უბრალოდ ღია გავხადეთ პროცესს და ვკითხეთ რომ თქვენი აზრი როგორი იქნება ამაზე. ჩაქუჩის დასაქმებად კი არ იყო ეს ინიციატივები მზად. გაგრძელდება ამაზე მსჯელობა, მაგრამ აი თუნდაც რაც ახსენეთ დეკრეტთან დაკავშირებით მარტივი კითხვა არის და დარწმუნებული რომ თქვენიც და ბიზნესის პოზიციაც კიდევ ბევრჯერ იქნება ჩვენს ეთერებში. რიასთან დაკავშირებით იყო პრინციპში მთავარი კითხვა, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ სხვაგვარად წაიკითხოს, ვის როგორი ინტერპრეტაცია აქვს და შეიძლება ამ კანონში, ამ პროექტში ბევრი ჩასწორდეს, მათ შორის ავტორის მხრიდან იყო საუბარი, რომ ეს სამუშაო ვერსია, გუშინ კიდე ახალი ვერსია იყო. თავარი, გაზომვადია თუ არა ყველა ის თქვათ ეფექტი, რაც ამ კანონ პროექტის კანონად ქცევის შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ. დანარჩენზე პრინციპში დისკუსია გრძელი იქნება და ამაზე არ გისაუბრებთ ხა. დიახ, მოდი დისკუსიასთან დაკავშირებით მე უბრალოდ არა, ის მიპასუხოთ რომ დავასვეთ ჩვენ დრო მოიწურა. გაზომვადი რა თქმა უნდა იქნება. გაზომვადი იქნება ეს სიკეთეების და გაზომვადი იქნება რა ესე ვთქვათ, როგორც ამბობენ, რა დარტყმას მიაყენებს ეს ბიზნესი. ეხლა ის გარდა სახელმწიფოს ხარჯზე, როცა დეკრეტზე ვსაუბრობთ, სახელმწიფოსაც მნიშვნელოვანი როლი აქვს და ამ პროექტის მიხედვით სახელმწიფომ უნდა გადაიხადოს ანაზღაურება ამ თვიურად, როცა დღეს არის 1000 ლარიანი ვთქვათ ერთჯერადი დახმარება. აი ამ ნაწილში ეს სოლიდარულია საზოგადოება, სოლიდარული ბიუჯეტი ეს წერია ხო კონსტიტუციაში და ასე. ნიშნავს რას, რომ როცა თქვენ იხდით თქვენი საშემოსავლო გადასახადის 20%-ს
ბიუჯეტი სხვა ყველაფერი დაჭირდა, უბრალოდ რამდენ ეყოფა. ბიუჯეტი თქვენ როცა გიჭირთ, გარკვეულწილად თქვენს გვერდში უნდა იდგეს. სახელმწიფო თქვენ გვერდში უნდა იდგეს. სხვა ბერიმებთ იგივე სოციალური თქვა ჩემწევები იქნებოდა. ან დღეს ასეც არის ეს ყველაფერი მოწყობილი. ანუ ამაზე შესაძლებელი არის რომ მომზადდეს დოკუმენტი და ჩვენ წინასწარ გვეცოდინებთ ვისრულებები. რა თქმა უნდა. და ბოლოს რით შეიძლება და ბიუჯეტთან დაკავშირებით და რა შეიძლება იყოს. დღეს სახელმწიფო როცა ერთ-ერთი ინიციატივა პროკავშირების არის მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით. დღეს სახელმწიფო ბიზნესს აძლევს საშუალებას რომ ბიზნესმა დამალოს გადასახადები. დღეს სახელმწიფოში მინიმალური ხელფასი გახლავთ 20 ლარი. მითხარით ადამიანი, რომელიც შეიძლება 20 ლარად იქნეს დაქირავებული. და მე განახებთ ბევრ ადამიანს, რომელსაც 20 ლარიანი საშემოსავლო გადასახადი იმალება ბიუჯეტში. ასე რომ სახელმწიფო ნუ მეტყვის რომ მას ფული არ აქვს. მე ხო, ეს დეკრეტული შეგულებებისთვის ფული არ არის და 20 ლარიანი მინიმალური ხელფასი რო ქონდეს მაგის ფული არის. რაღაცას ნაწილი ძალიან გზელოდენ იქნება. მათ შორის, ნუ რიგი თქვა შეფასებებიდან შესაძლოა იმ თქვა შრომით უფლებების ცვლილების შემდეგ რაც დღეს არის ინიცირებული პირიქით უფრო მეტი თქვა უფრო მეტმა გადასახადმა გადაინაცვლოს შავ ნაწილში ამ ბიუჯეტში ვერ მოხდეს იმიტომ რომ ისეთი ხელშეკრულებები დაიდოს ან ზეპირ ხელშეკრულებებს გადაუნცოთ რომელიც არ არის აღრიცხული ან ამ რისკებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ რომ ეს ძალიან გრძელი თემა არის და ძალიან ვრცელი იქნება იმიტომ ჯერ არც შეტანილა პრინციპში პარლამენტში და განხილვებზე აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა რომ გავაგრძელოთ საუბარი მადლობა თათია მადლობა ბატონო ირაკლი პეტრიაშვილი საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარე იყო ჩვენთან ერთად რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ შემდეგ სტუმართან საუბარს მე ეს მოიძე შემოგვერდება ტრადიციული რუბრიკით რატომ არის მომგებიანი მილენიანი ტურისტების მოზიდვა როგორც ქვეყნისთვის ასევე კერძო სექტორისთვის რატომ არის ეს სეგმენტი მიმზიდველი და როგორია სტატისტიკა ხარჯვა სამხმარებლო ქცევა და ტენდენციები მილენიანი ტურისტებისათვის მარიამ ადამიანი მუშაობდა ამ თემაზე და ყველა კითხვაზე პასუხის მოძიება შეეცადა რომელსაც ერთ სიუჟეტში მოუყარა თავი და მოდით ვნახოთ სიუჟეტი 1980-2000-იან წლებში დაბადებულები, ანუ მილენიალები. ეს არის თაობა, რომელიც რაიმეს შესაძენად დანაზოგებს არ აკეთებს, ხოლო შემოსავლის უმეტეს ნაწილს მოგზაურობაში და შთაბეჭდილებების დაგროვებაში ხარჯავს. მე 1995 წელს დაბადებული მილენიალთა თაობის წარმომადგენელი ვარ და ჩემი ხელფასის ნახევარზე მეტი მოგზაურობაში იხარჯება, რაც მეხმარება ჩემი იდენტობის ჩამოყალიბებაში და გამოცდილების დაგროვებაში, ამიტომ ვფიქრობ სხვანაირად რომ ვცხოვრობდე, ბევრ ამას დავკარგავდი. სპორტული მოვლენები, ფესტივალები, მოგზაურობა, მუსიკა. ეს იმ შთაბეჭდილებების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც მილენიანები თავის მეგობრებთან ერთად იზიარებენ. სტატისტიკის თანახმად, ამ თაობის წარმომადგენელთა 78% ხელფასს მატერიალური საქონლის შეძენის ნაცვლად შთაბეჭდილებების მიღებაში ხარჯავს. 82% ყოველწლიურად კონცერტს ან ფესტივალს ესწრება, ხოლო 72% მსგავსი მოვლენებისათვის უფრო მეტი თანხის დაზოგვასა და ხარჯვას გეგმავს. გარდა ამისა, მილენიანების 34% ახერხებს თვიდან თვემდე ფულის დაზოგვას. ავტომობილის შეძენა კი ამ თაობის მხოლოდ 15%-ის მთავარი პრიორიტეტია. ადამიანებს სურთ შეიძინონ ბედნიერება, ხოლო ყოველი შთაბეჭდილება უნიკალური არის და სამი ეტაპისგან შედგება. ესენი არის მოლოდინი, მოვლენა და მოგონებები. გარდა იმისა, რომ მოგონებები სამუდამოდ გრძელდება, მისი გაზიარებაც არის შესაძლებელი სოციალური ქსელების მეშვეობით და სწორედ ეს არის მილენიალების მთავარი გაზრიც. მათთვის ეს არის ცხოვრების წესი, კარიერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, იმიტომ რომ ხვდებიან როგორც ადგილობრივს, ასევე საერთაშორისო ჩამოსულ სტუმრებს და შესაბამისად ეს ყველა კომპონენტი გვაძლევს იმის თქმის უფლებას, რომ ძალიან საინტერესო ტურისტული სეგმენტია, რომელიც ძალიან მზარდია და მომავალში ყველაზე დიდ ნიშას დაიჭერს, რადგან ის რაღაც წინა ტურისტებისგან განსხვავებით, რომლებიც უფრო დასრულ ასაკს მოიცავდა, ესენი უფრო მობილურები და სწრაფად მზარდი რაოდენობა არის. გვაქვს ფაბრიკა ჰოსტელი, რომელიც ზუსტად მსგავს ტურიზმზე არის გათვლილი და ვიზიტავთ ახალგაზრდა მილენიალ ტურისტებს. ტრენდი ყოველწლიურად იზრდება, შესაბამისად ძალიან ყურადღებას ვაქცევთ ამ მიმართულებას და ვთავაზობთ, რა თქმა უნდა, იმ ახალ ტენდენციებს, რომელსაც მსგავსი ტურისტი ითხოვს.
მთავარი მიზეზი, თუ რატომაც არის მიმზიდველი მილენიანი ტურისტები ქვეყნისთვის და ზოგადად კერძო სექტორისთვის, ეს არის მათი აქტიურობა სოციალურ ქსელებში, რაც თანამედროვე სამყაროში ყველაზე ეფექტიან რეკლამად ითვლება. ანუ ისინი მოგზაურობენ და მიღებულ გამოცდილებას, მეგობრებს, ახლობლებს და ოჯახის წევრებს ვირტუალურ სამყაროში ფოტოებისა და პოსტების მეშვეობით უზიარებენ. შედეგად კი სხვა ადამიანებს უჩენენ ინტერესს იმოგზაურონ იმ ქვეყანაში, დაისვენონ იმ კონკრეტულ სასტუმროში და ივახშმონ რესტორანში, სადაც თავად ისიამოვნეს. პირველ რიგში არ არიან პრეტენზიული ტურისტები და ზუსტად იციან, სად მოდიან, რისთვის მოდიან და რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნები არ აქვთ. ასეთი ტიპის ტურისტებს, იმიტომ რომ შესწავლილი აქვთ ზუსტად თქვათ პირობები, რა პირობებით მოდიან და ყველაფერი იციან კარგად, ვიდრე თქვათ სხვა თაობის წარმომადგენლები, რომლებიც ვერ ერკვევიან და თქვათ შეიძლება შემთხვევით დაბრუნდეს, ჩამოვიდნენ, სხვა მოლოდინი ჰქონდათ და მე რაღაცა პრეტენზიები წარმოეშვებათ ხოლმე და ამათმა ზუსტად იციან, თქვათ რას რომ მოდიან, რას უნდა ელოდებოდნენ. ამდა კიდევ სხვა არაერთი მიზეზის გამო მილენიანები მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის საქართველოშიც ყველაზე სასურველ ტურისტებად ითვლებიან. ამიტომაც ქვეყნის მთავარი პრიორიტეტი და მარკეტინგული კამპანია სწორედ მათზე უნდა იყოს მორგებული. ასეთია კერძო სექტორის პოზიცია და პრიორიტეტი, თუმცა ცხადია, ასია თუ ისე საქართველო ყველა ტურისტისთვის ღიაა მიუხედავად ასაკისა, სქესისა თუ ეროვნებისა. მილენიანი ტურისტების თემაზე საუბარს მაია სიდამონიძე, პორტფელი ჯორჯიას მმართველი პარტნიორი გურიქოიავასთან თბილისის სტარტაპ ბიუროს ხელმძღვანელთან და სტარტაპ ექსპრესის თანაორგანიზატორთან გააგრძელებს. მაიკო დილამ მშვიდობის მისაუბრების შესაძლებლობა. მშვიდობის, დიდი მადლობა. მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო და ინფორმატიული სიუჟეტისთვის და უკვე გადავალ ჩვენ სტუმართან კითხვით პირდაპირ. როგორც ნახეთ, ერთ-ერთი მზადი, ყველაზე დიდი სეგმენტი არის, რომლებიც ხშირად მოგზაურობენ, თუმცა აქვთ კონკრეტული ძალიან სამხმარებლო ქცევა, რაც არის პირდაპირ დაკავშირებული ეგრეთ წოდებული experience-ების და შთაბეჭდილებების, ასე ვთქვათ, მოგროვებასთან და მეორე მხრივ მათ სამხმარებლო ქცევა არის დაკავშირებული ინტერნეტ და ციფრულ სამყაროსთან. როგორ ფიქრობ, დღესდღეობით რამდენად პირველ რიგში არის პოტენციალი, რომ საქართველოში ეს სეგმენტი, ასე ვთქვათ, უფრო დიდი რაოდენობით მოვიზიდოთ და ის სტარტაპები დღეს რაც არსებობს და რომლებიც იქმნებიან საქართველოში ტურიზმის მიმართულებით, არის თუ არა დაკავშირებული, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტული სეგმენტის სამხმარებლო ქცევასთან. პირველ რიგში მოგესალმებით. რაც შეეხება მილენიან მოგზაურებს, ანუ ზოგადად სოფლიოში, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ტურისტების ჩამოსვლის კუთხით თუ არ ვცდები 2018 წელს იყო 1.3 მილიარდზე მეტი ადამიანი და ამ ციფრის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს შეადგენენ მილენიანი ტურისტები, იგივე ციფრული მოგზაურები, რომლებსაც საკუთარი თქვათ smartphone-ის და ინტერნეტის მეშვეობით შეუძლიათ ნებისმიერ ბიუჯეტით დაგეგმონ თავიანთი მოგზაურობა. შესაბამისად, ჩემი აზრით, თბილისისთვის და საქართველოსაც ეს სეგმენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და წლების განმავლობაში კონკრეტული ნაბიჯები კერძო სექტორის მხრიდან გადაიდგა და შეიქმნა ესეთი ბრენდები, ესეთი სერვისები და პროდუქტები, რომლებიც მიმზიდველი არის კონკრეტულად ამ სეგმენტისთვის. რაც შეეხება სტარტაპების ნაწილს, თვითონ თბილისის სტარტაპ ბიურო ამ ეკოსისტემაში მუშაობს უკვე წელიწად ნახევარია და ჩვენ აქტიურად ვაკვირდებით რა სტარტაპები იქნება. მათ შორის ტექ სტარტაპები იქნება ეს თუ არატექ სტარტაპები. ტურიზმის მიმართულებით სამწუხაროდ არ შეინიშნება განსაკუთრებული აქტიურობა და ჩვენი ვთქვათ ჩვენი ძალისხმევითაც და სხვა ჩვენი პარტნიორების ძალისხმევითაც გვინდა რომ ეს მოცემულობა რადიკალურად შეიცვალოს. რა ტიპის ტურისტული პროდუქტები უნდა განვავითაროთ ქვეყანაში, რომ მოვიზიდოთ, ასე ვთქვათ, მილენიალები და მე პრინციპში გუშინ სანამ ასე ვთქვათ დავგეგმავდით ამ რუბრიკას დავწერე Facebook-შიც კი მაინტერესებდა რამდენად კერძო სექტორი ორიენტირებული არის ამ სეგმენტზე და ფაქტობრივად პასუხი ვერავისგან ვერ მივიღე რამოდენიმე ლაიკის გარდა, რაც ფაქტობრივად დადასტურდა ის, რომ ძალიან ბევრი შეიძლება ვერ აღიქვამს მნიშვნელობას ამ სეგმენტის, ან ჯერჯერობით საქართველოში არ არის ცნობადობა გაზრდილი ამ ასე ვთქვათ პოტენციური სეგმენტის შესახებ, რომელიც სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია. კი ბატონო, მე ვიტყოდი, რომ შესაძლებელია გქონდეს ორი ასე ვთქვათ ვერსია. ერთი რომ მოვიგონოთ ახალი ველოსიპედი და მუდმივად ვიფიქროთ ახალი ველოსიპედის შექმნაზე, ან ვთქვათ შევისწავლოთ თუნდაც ევროპის ბაზრები და ქალაქები, რომელსაც აქვს ძალიან კონკრეტული კონცეფციები ქალაქების მიხედვით, სად რა ხდება და რა მოსწოთ მილენიალებს და აი ამ მიმართულებით დავიწყოთ განვითარება. თუმცა
თბილის კონკრეტულად აქვს თავისი, ასე ვთქვათ, პროგრესი და წარმატებები, როგორც სიუჟეტში ვიხილეთ მუსიკალური ფესტივალების კუთხით, საკლუბო სცენის კუთხით, სხვადასხვა ივენთების და ღონისძიების კუთხით და ეს ჩვენი ძლიერი მხარეა და აქ უბრალოდ უფრო სწრაფად უნდა განვითარდეთ და წავიდეთ, ხო? ხორვატიამაც ესე გააკეთა წლების წინ და მთელი ევროპის მილენიალები თქვა ჩაიყვანა ხორვატიაში სწორედ აი ამ ვიბრანტული კულტურის და მუსიკის და ასე ვთქვათ საკლუბო სცენის გამო. რაც შეეხება სტარტაპებს, ისევ რომ მიუბრუნდეთ სტარტაპებში უფრო რო დავაკონკრეტოთ მაგალითად არის ექსპერიენსების ბუმი Airbnb-მაც ცალკე ასე ვთქვათ მიმართულება გაკეთა, ვიცი რომ საქართველოშიც შეიქმნა ასეთი ტიპის სტარტაპები, რომლებიც არიან ასე ვთქვათ ორიენტირებულნი ექსპერიენსების მოწოდებაზე. მეც პირადად მაგ გამოცდილება მუშაობის ამ მიმართულებით. Expago არის ესეთი მობილური აპლიკაცია, სადაც ნებისმიერ მოგზაურ სოფლიოში შეუძლია საქართველოში იპოვოს ადგილობრივი ექსპერტი, რომელიც თავაზობს სხვადასხვა გამოცდილებას და ძალიან მარტივად და სწრაფად ამ პლატფორმის მეშვეობით დაუკავშირდეს და მიიღოს ის კონკრეტული გამოცდილება და ასე ვთქვათ სერვისის სახით ეს შეიძინოს. ასევე როგორც ახსენეთ, არსებობს Airbnb experience-ი, რომელიც თუ არ ვცდები ოქტომბრის ბოლომდე გაიხსნება საქართველოში და ყველას ექნება შესაძლებლობა რომ დარეგისტრირდეს და თავისი თქვა ჰობი თუ ინტერესი ამ პლატფორმაზე დადოს და იყოს ასე ვთქვათ ქვეყნის ასე ვთქვათ წარმომადგენელი და გიდი. საინტერესო იქნება შეიძლება მე მომავალში დავსწრებ კიდევ ერთხელ შევაჯამოთ, როცა Airbnb experience-ი გაიხსნება საქართველოში, რამდენად იქნება ამაზე მოთხოვნა და ბუმი ჩვენ სამწუხაროდ რო გვეწურება, თუმცა ბოლო კითხვა იქნება და აშემილია რა ვკითხოთ, ვიცი რომ ახლა აკეთებს ტურიზმის სტარტაპ ექსპრეს ესეთი პროექტი და ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ სტუდენტებისთვის არის ვიცი გაკუთვნილი ძალიან საინტერესო არის და რას შეეხება ეს პროექტი. სტარტაპ ექსპრესი არის სამდღიანი ასე ვთქვათ ბუტკემპი ბანაკი, რომელიც ითვალისწინებს ტურიზმის მიმართულებით ინოვატორი ახალგაზრდების შეკრებას, ტალანტების შეკრებას, რომლებიც 48 საათის განმავლობაში მენტორებთან ერთად და ვთქვათ ამ დარგის ექსპერტებთან ერთად შეეცდებიან შექმნან ახალი პროექტები, ახალი იდეები და მიიყვანონ ეს ყველაფერი ბიზნეს მოდელებამდე, პროტოტიპამდე და ასე ვთქვათ შეეცადონ აი ამ ახალი ინოვაციური ტურისტული პროდუქტებით და სერვისებით ამ ყველაფრის დასტარტაპება, ასე ვთქვათ და ბაზრისთვის შეთავაზება. ეს ამას ემსახურება სტარტაპ ექსპრესი, პირველი ვერსია ჩვენ გვინდა რომ მატარებელში გავაკეთოთ ესეთი მოძრავი ფორმატით. უკვე ვფიქრობთ მეორე ვერსიაზე, რომელიც ალბათ გემზე დაიგეგმება და ნახოთ რა გამოგვივა შედეგებზე, შეგვიძლია ცოტა ხანში ნამდვილად საინტერესო იქნება ჩემთვის პირადად შედეგები. ასევე წესით უნიკალური შესაძლებლობა არის ძალიან ბევრი სტუდენტისთვის, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს და სწავლობს და მე მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენც იმ სტუდენტებსაც, რომლებიც შეუდგებიან ასე ვთქვათ ინოვაციურ პროექტების დაგეგმვას უკვე მატარებელში და მე უკვე გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა. და რა თქმა უნდა საინტერესო სიახლეებით დაგვიბრუნდება მაიას სამონზე. იქამდე ჩვენ მუდმივად განახლებულ ინფორმაციას საქმის კურსის ეთერებში მოგაწვით დღის განმავლობაში და რა თქმა უნდა სიახლეებს აიკითხავთ BM-ს 1-ში. ხვალ დილით შეხვდებით ერთმანეთს და პირველს და ბედნიერ დღეს გისურვებთ.